20 საათია რიანი ეთერში საღამომშვიდობისა დღეს გადაცემაში თქვენ ნახავთ. ნიკა გვარამია მთავრობის შუამავალ სასახელებს, რას ეტყვის ალექსი ახვლედიანი ხვალ პროკურატურას. რუსთავი ორის სასამართლო პროცესი გადადებულია. ორშაბათს გაგრძელდება უკვე მოპასუხეთა პოზიციების მოსმენა. Კიდევ ერთხელ მოგვეცემა შესაძლებლობა მხარეებს პაექრობის ეტაპზე დავაფიქსიროთ ჩვენი სამართლებრივი პოზიციები. მე მინდა დავამშვიდო და შევაგულიანო, ასე ვთქვათ, ჩვენი გულშემატკივრები, ჩვენ როგორც შეგვიძლია ამ პროცესში აუცილებლად გავიმარჯვებთ. რატომ ხედავს პრეზიდენტი კონსტიტუციური წესრიგის რღვევის საფრთხეს? გადააჭარბა თუ არა მან საკუთარ უფლებამოსილებას მოსამართლისთვის მოწოდებით? ბოლო დღეებში განვითარებულმა პროცესებმა მოახდინა პოლიტიკური კლიმატის ესკალაცია და შექმნა კონსტიტუციური წესრიგის დარღვევის და სამოქალაქო დაპირისპირების წინაპირობები. მოუწოდებ მოსამართლეს არ მიიღოს ნაჩქარევი და ხისტი გადაწყვეტილება, რაც კიდევ უფრო დაძაბავს სიტუაციას. წააქეზა თუ არა პრემიერმა ძალადობა? ეს ადამიანები მიიღებენ იმას, რასაც იმსახურებენ. არა მხოლოდ ხელისუფლებისგან, თუ რა თქმა უნდა ისინი კანონს გადავლენ და და არამედ ხალხისგან. ჯაბა იოსელიანსაც არ გაუკეთები ესეთი ღია მოწოდება სამოქალაქო დაპირისპირებისაგან. რიანში საკუთარი მოსაზრებებით უმრავლესობის, უმცირესობის, არასამთავრობო სექტორისა და საზოგადოების წარმომადგენლები. სტუდიაში გია ხუხაშვილი, ექსპერტი ელენე ხოშტარია, არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს რეფორმების ასოციაცია. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, მადლობა რომ გვეწვიეთ. ჩვენ კიდევ გვექნება საინტერესო პირდაპირი ჩართვები მოსაზრებების მრავალფეროვნება გადაცემის განმავლობაში. ბატონო გია, ასეთი კითხვა მექნება პირველი, ნიკა გვარამიას ჩვენება. პროკურატურას აცხადებს, რომ შუამავალი ალექსი ახვლედიანია, შეიძინა თუ არა უფრო მეტი დამაჯერებლობა ნიკა გვარამიას გუშინდელმა განცხადებამ? ჯერ კიდევ დილით პრემიერი ამბობდა, რომ ეს ერთი შეხედვით ჰგავდა პროვოკაციას. Ну, ეხა მე გამიჭირდება, მით უმეტეს ძიება თუ მიდის, ეხა მე დაბეჯითებით, ну, პოლიტიკოსი არ ვარ, რომ ეხა პოლიტიკური განცხადებები ვაკეთო, ამიტომ მაინც ჯობია, რომ დაველოდოთ გამოძიებას. Ну, ნიკა გვარამიას განცხადებაში ეჭვის შეტანა ჩემის აზრით უფრო რთულია, ვიდრე ესე რომ ვთქვათ, მისი ტყუილში ბრალდება. იმიტომ რომ მე ვერ წარმოვიდგენია, რომ ადამიანმა როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა მოიგონოს, ხო? მით უმეტეს, როდესაც ასახელებს ადამიანს და იდენტიფიცირება ხდება ადამიანის, რომელსაც ხელს ადებს. და მით უმეტეს, რამდენადაც მე ვიცი, მათ საკმაოდ თბილი ურთიერთობები აქვს და ხა. აქედან გამომდინარე 70-30-ზე თუ ჩემი ეს გაინტერესებს. გაურთულებს პოზიციებს ხელისუფლებას, თუ კი დადასტურდა, რომ რომელიმე წარმომადგენელმა ხელისუფლებაში ეს გზავნილი მას გაუგზავნა და შანტაჟს ჰქონდა ადგილი? ხა, ხელისუფლებას აქ აქვს მანევრის საშუალება, ხო? ეხლა დაწყებული იქიდან, რომ ახვლედიანმა ეს იოპარ, ანუ ახვლედიანმა შეიძლება თქვას, რომ მას ეს არ უთქვამს. და თუ ჩანაწერი არ არსებობს, ეხა აქ მე არ ვიცი ძიება მე რა და როგორ უნდა არქვიოს, მაგრამ მე რატომღაც მგონია, რომ ჩანაწერი არსებობს. უბრალოდ ეს არის ხელისუფლების კიდევ ერთი ხაფაგი ნიკა გვარამიას მხრიდან, როდესაც ამბობს, რომ ჩანაწერი არ არსებობს. სინამდვილეში ჩანაწერი არსებობს და ის გამოქვეყნდება მაშინ, როდესაც ხელისუფლება მორიგუგუნულებაში შევა, როდესაც უარყოფას დაიწყებს, რომ ეს რაღაცა არ ყოფილა ბუნებაში. ასე რომ ეს კიდევ ერთი ხაფანგი იყო ჩემი აზრით, ჩემ მოსაზრებას ვამბობ. მხოლოდ ეხა ეს ერთ-ერთი ფაქტორი არის, მაგრამ მთლიანად, ხო, საკმაოდ რთული მოცემულობა გვაქვს მთლიანობაში. ეს ერთ-ერთი კომპონენტია, მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს არის მთავარი კომპონენტი. მთავარი ის გახლავთ, რომ საზოგადოების საკმაოდ დიდ ნაწილში რჩება განცდა, რომ მთელ ამ პროცესში, რომელსაც სამართლებრივი პროცესი უნდა ეთქვა, უბრალოდ მთელი ეს პროცესი გაჟღენთელია პოლიტიკით, სამართლებრივი პროცესი, ანუ მიმდინარე საქმე სასამართლოში ფაქტიურად იქცა პოლიტიკურ საქმედ და ხელისუფლება ვერ ახერხებს დისტანცირებას ამ ყველაფრიდან. ესეთი აღქმა რჩება საზოგადოებაში. Ну, ვინც ხელისუფლების მომხრეა, ისინი რა თქმა უნდა ხელებს იფშვნეტენ. მოწინააღმდეგეები
ჩაგრულის პოზაში გამოდიან, აქ ჩემი საზრით მთავარი სიტყვა უნდა თქვა ამ შემთხვევაში საზოგადოებამ, იმიტომ რომ საზოგადოებამ უნდა ჩამოიყალიბოს ამ ყველაფრის ობიექტური ხედვა. იმიტომ რომ მხარეები დღეს შედიან ესკალაციის მორიგ სპირალში და ეს სამოქალაქო დაპირისპირების რისკი ტყუილად არ უთქვამს პრეზიდენტს და ალბათ ამაზე ვისაუბრებ ჩვენ, ხო? ეს რისკი ნამდვილად არსებობს და ჩვენც როგორც ჩანს კონსოლიდირებულად პრეზიდენტის ირგვლივ აი ეს არბიტრის როლი უნდა ვითამაშოთ და უნდა შევეცადოთ, რომ პირველ რიგში ემოციები ჩაწყნარდეს და დაუბრუნდეს ყველაფერი, ანუ რისკები კონსტიტუციური ველიდან გამოსვლის იქნას მინიმიზირებული და მეორე მხრივ ობიექტური სურათი. ჩვენ დაუბრუნდებით პრეზიდენტს ამ განცხადებას, პრემიერის დილანდელ განცხადებებსაც. ელენეს მინდა ვკითხო, აი გუშინდელი გვარამიას გუშინდელი განცხადებით, რუსთავი ორის პოზიციები გამყარდა. ბრძოლის ველზე ვერ განვიხილავ ერთ ჩვენ ერთ ქვეყანაში რაღაცა მხარეების პოზიციებს. ეს არის ჩემთვის ძალიან საგანგაშო და საშიში მიმდინარე მოვლენები, რომელიც საბოლოო ჯამში სადაც მოგებული ვერამბერ იქნება. ჩვენ ერთ-ერთი რაღაც უნდა გავიაზროთ. ეს იყო ხელისუფლებისთვის და ქვეყნისთვის არის უმძიმესი დარტყმა. იმიტომ რომ ეს ხელისუფლება მოვიდა იმ ლოზუნგით, იმ პრეტენზიით და იმ მანდატით, რომ ის უსამართლობები, რაც ხდებოდა წინა ხელისუფლებაში, არათუ გაერკვია რა იყო და ამისთვის დაერქვა სამართლებრივი სახელი, არამედ საერთოდ აღმოეფხვრა და გამოესწორებინა. აი 3 წლის თავზე ამ ყველაფრიდან, ყველაფრის შემდეგ ჩვენ ვიღებთ ძალიან საგანგაშო მოვლენას. ეს არ არის მხოლოდ ნიკა გვარამიას შანტაჟი, ახლა მთელი სპექტრი მოვლენების, როდესაც ხელისუფლება თავად არის გასული სამართლებრივი ჩარჩოებიდან, როდესაც ხელისუფლება არის სწორედ იმ ძალადობის, ასე ვთქვათ, სათავეში, იმ უკანონობის სათავეში, რომლის დასაძლევათაც, ასე ვთქვათ, მოვიდა და აქ ძალიან კაფიოდ ჩანს. ეს არ არის მხოლოდ ერთი ეს მოვლენა. ერთი ეს იყო ურთმელიძის შემთხვევა, როდესაც აღმოჩნდა, რომ ხდება ამ მოსამართლით მანიპულირება და საბოლოო სასამართლომ ეს ძალიან კარგად აჩვენა, რომ ეს იყო აბსოლუტურად შეზღუდული თავის ქმედებებში და კომიკურობამდე სამწუხაროდ მოუწია თქმა, რომ საერთოდ არ ეხება მას მისი დედის ბრალდება და საერთოდ არც იცის, რომ ბრალდებულია. ანუ ყველა არადაინტერესებული ადამიანისთვის ძალიან ცხადია, რომ ურთმერთზე არ არის სასამართლო და ხდება მისი ფიგურით მანიპულირება. მეორე, ჩვენ დავინახეთ გარდა ამისა, რომ ხელისუფლება ის აზარელი კადრები, რაც არსებობს წამების 3 წლის თავზე, არ გამოიძია და არ დასაჯა ის ადამიანები, ვინც ამას უკვეთავდნენ და ვინც ამას ასრულებდნენ, ვინც აწყობდა დასაჯა და ვინც აწყობდა გამოუშვა და აბსოლუტურად არანაირ დისკომფორტი მათ არ აქვთ. მე ადრეც ვაუბრობდი ამაზე, რომ ნაწილს გაუნახერდა საჯარი, ნაწილი გამოვიდა საერთოდ. და რა გააკეთა? დაიწყო ქალაქის ცენტრში, ხომ მე იმაზე არ დავიწყე სპეკულაციას, ვინ გაუშვა ეს ინტერნეტში, არანაირი აზრი არ აქვს, არავის არ გვაქვს ამის ინფორმაცია. ქალაქის ცენტრში, აქ ზუგდიდში, სხვადასხვა ადგილებში დაიწყო ამის გაშვება, ამის ჩვენება, ანუ პოლიტიკური მანიპულირება აი ამ ძალადობით, რაც არის თავად ძალადობა. და შემდეგ ჩვენ გვესმის, ჯერთი ვხედავთ ორგანიზებულ ხელისუფლების მიერ ორგანიზებულ, იმიტომ რომ აქაც აღიაზრი თუ გაქვს დაინტერესებული თუ არა, ხა წარმოუდგენელია, რომ 10 რეგიონში 100 კაციან ჯგუფს ერთდროულად მოუნდეს ერთი და იგივე ქმედების კეთება, ხო? შეიძლება ადამიანი გაბრაზდეს, მაგრამ ყველა ერთად სხვადასხვა რეგიონში კარების ასაჭედა და ერთი და იგივე ტექსტების დასაწერად ოპონენტების ოფისებში ვერ მივლენ, ხო? თქვენ ეჭვარებათ, რომ ეს არის ორგანიზებული და ორგანიზებული ხელისუფლების. მე ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება, რომ პარალელურად 10 რეგიონში ერთი და იგივე ქმედება გააკეთოს. თან ამაში არავინ არ შეუშალოს ხელი, თან იქ ჩვენ ხედავდეთ პირდაპირ აქტივისტებს, ხო, ქართული ოცნების ახალგაზრდულებს, ვხედავდეთ თვითმმართველობის წარმომადგენლებს და მე ვხედავდეთ, რომ ამაზე პასუხი არავინ არ აგოდა. ამ ყველაფერს საბოლოო ჯამში პასუხი გასცა დღევანდელმა ხელისუფლების განცხადებამ, პრემიერ-მინისტრის განცხადებამ, რომელსაც პირდაპირ თქვა, რომ აი დაგვაყვედრა, ასე ვთქვათ, თვითონ დემოკრატია და თქვა, რომ მოგივათ ის, რაც არის ამ კადრებში. ანუ აქ კიდე ერთხელ გამოჩნდა, რომ ხელისუფლება მიზანმიმართულად სპეკულირებს ამითი, რომ თლიანად ასე ვთქვათ, მოახდინოს დემონიზება ოპონენტის. ოპონენტთან დაპირისპირება არის ძალიან ბუნებრივი პროცესი, მაგრამ არა ესეთი უკანონო გზებით. შესაბამისად, გვარამიას და ურთმელიძე გვარამიას სპეკულირება, ამ კადრებით მანიპულირება, ეს არის უდიდესი დარტყმა მთავრობის, რომელიც მოვიდა ძალიან სერიოზული მორალური უპირატესობა. ჩვენ ჩართვაში ყავს ახლა ელისო ჩაფიძე, კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი, ვნახოთ რას ფიქრობს ის მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ელისო, მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას.
მოგესალმებით, მივესალმებით თქვენი სტუდიის სტუმრებს და თქვენს მაყურებელს ბუნებრივია. მოდით პირდაპირ აიმ წერტილიდან დავიწყოთ, სადაც რაც ელენემ ბოლოს დასვა გესმოდათ ალბათ ჩვენი მსჯელობა სტუდიაში. ღარიბაშვილის დილანდელი განცხადება იყო ძლიერი განცხადება. დიახ, პრემიერმა საკმაოდ გულახდილად არგუმენტირებულად ისაუბრა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც მას დიახ აწუხებს და ქართულ საზოგადოებას და ცითრა, როდესაც ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ გვაქვს თმენის ვალდებულება, მაგრამ თუკი პრემიერის სიტყვების ყოველგვარი ინტერპრეტაციის უფლება აქვს და უტრირების ნებისმიერ ადამიანს, ასევე მას აქვს საკუთარი აზრის გამოხატვის უფლება და ეს არავის მისთვის არ შეუზღუდავს. მე ვფიქრობ, რომ არა კონსტიტუციური, არა ესეთი მოწოდების მაგვარი მას არაფერი არ უთქვამს და სრულიად სამართლიანად მე ვიზიარებ ამ მოსაზრებას, მათ განაცხადა, რომ დიახ, იმ პოლიტიკურმა ძალამ, რომელიც აი სისტემურ არაადამიანურ დანაშაულს უწყობდა ხელს, იცოდა ამის შესახებ და აფარებდა, რაც უფრო განვითარებული, რაც უფრო ნაკითხი, რაც უფრო განათლებული ადამიანი და მისთვის მისაღებია ასეთი ქმედებების თანამონაწილედ ყოფნა და მისი პოლიტიკური გაფორმება, მით უფრო დიდია, მე ვფიქრობ, ის მორალური ტვირთი და დანაშაული, რომელიც პოლიტიკურად უნდა აიღოს. ქალბატონული, თუნდაც იმ განცხადებით, რომ თქვენ დღეს საუბრობთ, რომ ჩვენ ადამიანები, რომელთა ბრალეულობაც არ არის დადგენილი, იმსახურებენ საზოგადოების მხრიდან ძალადობას. თქვენ ხართ პასუხისგებელი არა მარტო ჩვენ წინაშე, რომ თქვენ ვემუხრებით. თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციის მეგობრებია, რომელიც ქვეყანაში ძალადობის გაგვივებაში ხედავს საფრთხეს, თქვენგან განსხვავებით. თქვენ ქალბატონები ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ბრძანდები თუ არასამთავრობო ორგანიზაციისა? მე ძალიან სამოქალაქო პოზიცია. დიახ. როდესაც პრემიერ-მინისტრი ხართ არასამთავრობო ორგანიზაციის. როდესაც პრემიერ-მინისტრი მოუწოდებს ძალადობისკენ, ძალადობისკენ და თქვენ ამას იმეორებთ, ამას არანაირი პარტიული მნიშვნელობა არ აქვს. მე მხარე დარგან არანაირი პარტიული მნიშვნელობა არ აქვს. ნეიტრალური და დამოუკიდებელი ორგანო. ნეიტრალური და დამოუკიდებელი მოქალაქე არ შეიძლება არ ღელავდეს ძალადობის წაკებეზებაზე. არანაირი პარტიული კუთვნილება არ უნდა იმას, რომ პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი არ უნდა ემუქრებოდეს თავის მოქალაქებს. ებრძოლეთ ოპოზიციას, ოღონდ ებრძოლეთ კანონიერი მეთოდები. აქციები იყო. სამართლებს მოსამართლეებით კი ნუ მანიპულირებს. საკონსტიტუციო სასამართლოდან დაწყებული ყველა ნაციონალური მოძრაობის ძალადობას ნუ ამართლებს. არავითარ შემთხვევაში მე ვითხოვ, თქვენ და თქვენის გამოიძიოთ. ერიკი, მე თქვენგან ვითხოვ, რომ თქვენ გამოიძიოთ ეს ძალადობა. კი არა, ამართლებს ვითხოვ თქვენგან, ოღონდ თქვენ არიძიებთ, იმიტომ რომ თქვენ გიდათ მე ქალაქის ცენტრებში ამის გაშვება და მე ადამიანებისთვის თქმა, რომ წადით, მიდით და გალახეთ ოპოზიციასთან ბრძოლა აქ თავის ხერხები. ებრძოლეთ ოპოზიციას, ოღონდ კანონს ნუ არღვევთ ამ ოპოზიციაში ბრძოლაში. მოდით მიიცეთ ელისოს მოსაზრების გამოხატვა. ქალბატონო, მე თუ მექნება ამის საშუალება, ჩემი აზრი გამოვხატო, აუცილებლად გამოვხატავ, მაგრამ აი თუნდაც თქვენს ეთერში ძალიან ნათლად ჩანს ვინ ვის ემუქრება. ქალბატონი, რომელიც მე მგონი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, მიუკერძოებელი ობიექტური ადამიანი, რომელიც თანაბრად ხედავს როგორც წინა ასევე დღევანდელი ხელისუფლების ნაკლოვან მხარებს, მე მქრება პირდაპირ ეთერში, რომ მე ვარ ძალადობის ინიციატორი, გამართლებელი და ასე შემდეგ. დიახ, დიახ, მე ხელისუფლებაში ხარ, მე თქვენ გაფასებთ თქვენ მედებებს როგორც მუხარა საზოგადოების წინააღმდეგ. ძალიან თქვენ ამაზე პასუხისგებელი ხართ, ნამდვილად პოლიტიკურად. ნამდვილად პოლიტიკურად ვაგებ პასუხს, თუკი ჩემი რომელიმე განცხადება ან რაიმე ტიპის მხარდაჭერა იქნება არასამართლებრივი, ქალბატონო ელენე, მაგრამ ეს ნამდვილად არ გაძლევთ თქვენს უფლებას, იყოთ მიკერძოებული კონკრეტული პოლიტიკური ძალადობის აღმობა ვერ იქნება რომელიმე პარტიის პრეროგატივა, ქალბატონო ელისო. თქვენ ეს მორალური უპირატესობა აღარ აქვს. სამწუხაროდ გამოამჟღავნეთ, ეს არის მთელი უბედურება და სწორედ აი ამ ადამიანების არარსებობა, რომლებიც შუაში ჩადგებიან და იქნებიან ნეიტრალურები და პოლიტიკური ძალების ქმედებებს ობიექტურად შეაფასებენ, ეს არის ერთ-ერთი ტრაგედია, რომლის წინაშეც დგას ჩვენი ქვეყანა. დღეს არ არსებობს სამწუხაროდ, არ არსებობთ ნეიტრალური და მიუკერძოებელი ადამიანები. თქვენ ხართ მხარე უკვე და თქვენ ეს გამოხატეთ პირდაპირ ეთერში. მე ვარ ძალადობის მოწინააღმდეგე მხარე, ნამდვილად. მე ვარ ძალადობის ყოველ ჯერზე, როდესაც იბალადებ ყოველგვარ ძალადობას. ნებისმიერ საზოგადოებრივ გუბზე თქვენ ეს შემიძლია ორხმაში საუბარი, ქალბატონო ელენე, თქვენ საუბრობთ, მე გისმენთ აქ 20 წუთია. ბრძანეთ ელისო. მოდით კითხვას დავსვამ, შეიძლება პოლიტიკური გუნდის პასუხისმგებლობას არავის
არუთქვამს რომ ჩვენ ვაქეზებთ და მოუწოდებთ ადამიანებს იმისაკენ რომ მათ თავიანთი გამოხატვის უფლებით ისარგებლონ და კონკრეტულ პოლიტიკურ ძალასთან პირიქით ჩვენ არაერთხელ მოუწოდეთ ჩვენს მომხრეებს მათ შორის არაერთხელ მოუწოდეთ იმასთან დაკავშირებით რომ რაც შეიძლება მეტად ვიყოთ თავშეკავებულები მიუხედავად იმისა რომ ძალიან ძნელი ამ კადრების ნახვის შემდეგ ადამიანი თავშეკავებული იყო ეს არის სისტემური დანაშაული ადამიანის გამოიძიეთ, რატო ანახებთ ქალაქში? ძალიან ბევრი ადამიანი დასჯილია და კიდე უფრო მეტი ადამიანი დაიჭება, ქალბატონო ელენე დამერწმა. სამი წელი გავიდა და ვინც გინდოდათ გმირად აქციეთ და რანა ვინ დაიჭება? სამი წელი რატო ვერ გამოიძიეთ? მოდით უფრო მეტ კონკრეტიკა შევიდან ჩემს შეკითხვაში. ელისო, პრეზიდენტს უკაცრავად პრემიერ-მინისტრს ციტირებ. მათ მადლობა უნდა მოიხადონ ციტატაა ეს იმისთვის, რომ ხალხს ამ სამი წლის განმავლობაში ის არ გაუკეთა, რაც ხდება ამ ვიდეოებში. მე შეიძლება უხეშად გამოვდივარ, მაგრამ ისინი ამას იმსახურებენ. აი, რაიმე ტიპის საქეზების ელემენტებს ვერ ხედავთ ამ განცხადებაში? ან თუნდაც აი უხე ცოტა ცუდად ფორმულირებულს რა, მე ყურში არ ხვდება ცუდად, აი ამ რომ ისინი ამას იმსახურებენ, რომ მოექცნენ ისე როგორც ვიდეოებში, ამ საზარელ ვიდეოებში. ასე ფიქრობ საზოგადოება, ნინო, სამწუხაროდ. პრემიერ-მინისტრია, ქალბატონო ელისო და პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ საზოგადოების ნებისმიერი თუნდაც ცუდი ნაწილი იმსახურებს იმას, რაც არის კადრებში. საზოგადოება ფიქრობს, რომ მე ვარ ბოროტების კადრებში. მე პირველი დღიდან, მას შემდეგ რაც ეს კადრები გავრცელდა, გულისხმობ 2012 წლის წინა პერიოდს დამთავრებული დღემდე, მათ შორის საჯარო ჩვენებებთან დაკავშირებით ძალიან მკაფიო პოზიცია დავაფიქსირეთ, მათ შორის პრემიერმა, მათ შორის უმრავლესობის ლიდერმა, მათ შორის ჩემი ფრაქციის ხელმძღვანელმა, რომ ეს იყო მორალურად ყოვლად გაუმართლებელი ქმედება და თუ კი ვინმე აღნიშნულ ქმედებებს ხელს უწყობს, მე დამერწმუნეთ, რომ მათ სათანადო დონეზე მოეთხოვებათ პასუხი. მაგრამ ამ ადამიანებს, ისევე როგორც ქალბატონო ელენე, თქვენ აქვთ გამოხატვის თავისუფლება. მაგთ აქვთ გამოხატვის თავისუფლება და აჭედო არის გამოხატვის თავისუფლება. აი სამწუხაროდ. თუ ამის აქ არ არის ეს გამოხატვის თავისუფლება. ეს არის მოუწოდებთ ძალადობისაკენ. ჩვენ ამ ეთერში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვგმობ ძალადობას და ღვინია შუა პირდაპირ ეთერში სახეში ჩაარტყეს. ეს იყო გამოხატვის თავისუფლება. გამოიძიეთ რამე. ბატონი გოკა გაბაშვილი რომ გამოდის და პარლამენტის ტრიბუნიდან აანონსებს რომ დემონსტრაციები უნდა დაიწყოს და რაღაც კონკრეტული დემონსტრაცია და სახეში გარკვეულწორის განცხადება ხედავთ ხალხობა? ხედავ, მაცალეთ, ჩემი აზრით, ნუ აი ეს შეუძლებელია, მე მგონი მე უნდა დავტოვო სტუდია და ქალბატონმა ელენემ გააგრძელოს ერთოში. თქვენ უკვე ხართ მხარე, ქალბატონო ელენე, კი, მე ვარ ბოროტების საწინააღმდეგო მხარე. ხართ მხარე ნაციონალური მოძრაობისა ამ შემთხვევაში ჩემთვის. ნამდვილად მკაფიოდ გამოხატეთ ჩვენს ეს ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. ჩვენი მოსაზრება, მე მინდა შემდეგ საკითხზე გადავიდეთ, პრეზიდენტი, თუ მოისაუბრეთ უმრავლესობა ერთმანეთში მის განცხადებასთან დაკავშირებით და თუ არის ერთიანი პოზიცია იმაზე, რაც პრეზიდენტმა თქვა და მოუწოდა მოსამართლეს, რომ არ მიიღოს ნაჩქარევი და ხისტი გადაწყვეტილება, ასევე მან დღეს თქვა, რომ პრემიერმა დღეს ისედაც რთული ვითარება კიდევ უფრო დაძაბა თავისი გამოსვლით. იყო თუ არა უმრავლესობის განხილვის თემა? არა, ვთქვათ, ორგანიზებულად შეკრებაზე, აი თუნდაც რაღაცა საერთო სივრცეში იქნება ეს იმეილებით. ჩვენ ხვალ გვაქვს დაგეგმილი ფრაქციის ხდომა ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით. დღეს დაკავებული ვიყავით მათ შორის საკანონმდებლო საქმიანობით. ჩვენ არა გვაქვს უფლება, რომ მოუწყდეთ გარკვეულწილად და ის ადამიანები, რომლებიც საკანონმდებლო ცვლილებებს ელოდებიან მათ შორის ქონებრივ საკითხებთან დაკავშირებით, დავტოვოთ, ასე რომ ვთქვათ, ამის გარეშე. აქედან გამომდინარე, ჩვეულ რიტმში ვაგრძელებდით მუშაობას. რაც შეეხება პოზიციას პრეზიდენტის განცხადებასთან დაკავშირებით, იახ, ისევე როგორც ის, მე პირადადაც ვხედავ სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხეს და ამ საფრთხესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მეტი წილი პასუხისმგებლობა მოდის ხელისუფლებაზე, მოდის ჩვენზე, პირადად ჩემზე, როგორც ამ ხელისუფლების ერთ-ერთ წარმომადგენელზე და არსად არ გავურბივარ ამ პასუხისმგებლობას. მაგრამ მეორე მხრივ ფიქრობ, რომ ის განცხადება, მოწოდება მოსამართლის მიმართ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, როგორი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს და რა ვადებში, ფიქრობ, რომ აჭარბებდა მის კონსტიტუციურ უფლებამოსილებას, ხელისუფლების დანაწილებისა და ურთიერთკონტროლის მექანიზმი გულისხმობს სწორედ იმას, რომ ჩვენ არ ჩავერიოთ ხელისუფლების სხვადასხვა შტოები ერთმანეთის ქმედებებში და მე უბრალოდ გაოცებული ვარ. ხო, აი ესეც ძალიან სამწუხაროა და მე ასეთი რამ არასდროს არ ჩამიდენია, ბატონოგია, სამწუხარო თუ საბედნიეროდ, რომ ვინმესთვის რაიმე მომეწოდებინა. ყველა უნდა ჩაეტიოს საკუთარი უფლებამოსილების ფარგლებში და უფრო ნაკლები იყოს.
იქნება, უფრო ნაკლები იქნება დაპირისპირებული. მე მეუბნებით, მეჭი აუს, თქვენ კოლეგებს უთხარით ეგ, მე მეუბნებით. ჩვენ საუბრობთ ამ საკითხებთან დაკავშირებით ბატონო გია, მათ შორის უმრავლესობაში, რა თქმა უნდა, გვაქვს აზრთა სხვადასხვაობა ამ საკითხებთან დაკავშირებით და ყალიბდებით საბოლოოდ გარკვეულ პოზიციებთან მიმართებით. რო ჩამოყალიბდებით შეგვეყოფით. სამოქალაქო დაპირისპირების აუცილებლად, სამოქალაქო დაპირისპირების გარკვეული ნიშნები და საფრთხეები დაანონსებული იყო ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, რომ ისინი აპირებენ სამთავრობო შენობების პიკეტირებას. მე ვფიქრობდი, რომ ამ პოლიტიკურ ძალას დამოუკიდებელი არასამთავრობო ორგანიზაცია არის წარმოადგენდა თქვენს ეთერში, მაგრამ როგორც ჩანს, ეს ასე მოხდა და არაჩვეულებრივად გამიწია ქალბატონმა ელენე მორხმაში ოპონირება. აუცილებლად აღიწეს ყოველ ჯერ, როდესაც ისეთ უკანონობას ასეთ ლაპარაკობთ ეხლა. იყო დაანონსებული და მე მოვუწოდებ ყველა მხარეს განსაკუთრებით იმ პროცესების ფონზე, რასაც ჩვენ ნოემბერ-დეკემბერში ველოდებით, რომ ყველა პოლიტიკურმა ძალამ აიღოს საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა, რომ არ მოხდეს მოვლენების ექსკალაცია. ეს თანაბრად დააზარალებს ყველა მოქალაქეს. ელისო, მე ერთი კითხვა დამრჩა. რუსთავი ორი, როგორც მედია საშუალება, როგორც ჟურნალისტს, მაინც აუდიტორიისთვის თქვენ ჟურნალისტად განიხილებით, მიუხედავად თქვენი პარტიული კუთვნილებისა თუ დეპუტატობისა. რუსთავი ორი, როგორც მედია საშუალება, რომ გავწიოთ გვერდზე, ვთქვათ, მიგაჩნიათ ის პარტიულ ტელევიზია დამოუკიდებლად, თუ არ მიგაჩნიათ, გაღელვებთ როგორც დეპუტატს, მისი ბედი? რუსთავი ორი მე მიყვარს და არანაკლები წვლილი მაქვს შეტანილი მის დაცვაში, ვიდრე ნებისმიერ იმ ადამიანს, რომელიც დღეს გულზე მჯიღებს იცემს. რუსთავი ორი სარედაქციო დამოუკიდებლობის საფრთხის დადგომის შემთხვევაში მე დავდგები ამ ტელევიზიასთან, ნამდვილად და გულწრფელად გეუბნებით ამას, მაგრამ ქონებრივი დავის საკითხში სამწუხაროდ ვერანაირად ვერ ჩავერევით, ამის არავითარი უფლება მოსილებ. ქალბატონო ლენ, თქვენ რომ გეუბნებით, შეიძლება რა ქონებრივი დავაზეა საუბარი? ბატონო მაყენებთ შეურაცხყოფას, ეს უნამისო ის განცხადება, ქალბატონო ელისო, რა ქონებრივზეა საუბარი? ხალვაში აანონსებს, რომ გავაგდებ ჟურნალისტებს იმიდანო ტელევიზიიდანო, რა თქვენ გონიათ ვინმე ჯერავ ეს ქონებრივი დავა და უთმელიძე ლაპარაკობს, რომ არ მეხება დედაჩემის ბრალდებაო? პროკურატურა ჩართულია მოსამართლეს მანიპულირებაში, ხალვაში ანონსებს ჟურნალისტების გაგდებას და თქვენ საუბრობთ რაღაცა კერძო დავაზე. ფარისევობა ეს განცხადება. იმ ხერხებს ამართლებთ, რაც მოსამართლე უთმელიძის წინააღმდეგ იყო რუსთავი ორის მხრიდან გამოყენებული? რა ხერხებზე? მორალურად და ეთიკურად მიგაჩნიათ მოსამართლე უთმელიძე, რომლითაც არის სვერკლი, არის თქვენი ძევალი, ძევალია თქვენი. სამი წლის მერე კი პირადად თქვენიც, იმიტომ რომ იმეორებთ ამას, სამი წლის მერე გაგახსენდა დედამისის რაღაცა ქმედება და ბრალდების გზით ათქმევინათ ადამიანს, რომ საერთოდ არ არის ჩემი ოჯახის წევრიო. რაზე საუბრობთ? რა სასამართლო პროცესზე საუბრობთ? ქალბატონო ელენე, ძალიან მწუხვარ, რომ მე დღეს საბოლოო დამენგრა ის შთაბეჭდილება, რომელიც თქვენთან დაკავშირებით გამაჩნდა, რომ თქვენ ანონობის მიმართ ნეიტრალურობა არ არსებობს. ქალბატონო ელისო, დაიყავით დამოუკიდებელი ექსპერტი. უკანონობის მიმართ დამოუკიდებლობა არ არსებობს. პარტიულ კუთვნილებას აფიქსირებ. რაც შეეხება რუსთავი ორს, მე არ მინდა ის რომელიმე პოლიტიკური ძალის დიქტატის ქვეშ იყოს, არავითარ შემთხვევაში, და ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენ დღეს არ გვესმის რეალური მფლობელების ხმა. მე არ მომისმენი რეალური მფლობელი რას ნიშნავს? რეალური ადამიანი, რომელიც წილებს ფლობს რუსთავი ორში ქონებრივად და რა უნდა პროკურატურაში აქვს წარჩენილი შეტანილი? არანაირად არ უნდა იყოს გამოხატული ამ სასამართლო პროცესთან მიმართებაში, თუ ჩვენ გენერალური პროკურორ ნიკა გვარამიას, გენერალური პროკურორი დღეს არ არის ნიკა გვარამი, არის ახი ფლობელი და ამით მანიპულირება, რომ ის წასულიოს საუბრს კიდე ერთხელ ადასტურებს ჟურნალისტიკასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო წარმოდგენა, რომ თურმე ადამიანი გუშინ შეიძლება იყოს გენერალური პროკურორი, ხელისუფლების წარმომადგენელი, შემდეგ გახდეს დამოუკიდებელი ობიექტური მიუკერძოებელი. თქვენ წარმოიდგინეთ ეს ესეა? ეს დათავისუფალ ქვეყნებში ეს ესეა? აი, როგორი ცუდიც არ უნდა იყოს ნიკა გვარამია, მასთან ბრძოლის ხერხები უნდა იყოს კანონიერი და არა უთმელიძის ძევლად ქცევის გზით. და უნდა დამტკიცდეს ბრალდებები. აი, ერთ კითხვას გავსვავ კიდევ რუსთავი ორთან დაკავშირებით, თქვენ რომ თქვით ახლა, რომ მე მას დავიცავ ბოლომდე, თუ კი ეს საჭირო გახდება, აი რა საჭიროება უნდა შეიქმნას დღეს
ეს რუსთავი ორისელი კოლექტივი მოთხოვს საზოგადოებას, რომ დაიცვან ისინი, ახლა ხედავენ ისინი საფრთხეს. თქვენ რა ეტაპი შეიძლება დადგეს, რომ თქვენ თქვათ გადაწყვიტოთ ამ სასამართლო დამოუკიდებლობის, სასამართლოს ჩარევისგან უნდა დაიცვან? ჩვენ ვიცით, რას გადაწყვეტილებას გამოიტან სასამართლო. იქნებ მან არავითარი წილიც არ მიაკუთვნოს რომელიმე მხარეს, ხო? საიდან უნდა ვაანონსებთ წინასწარ სასამართლო გადაწყვეტილებებს? შეგახსენებთ, რომ მოსამართლე ურთმელიძე არ გახლავთ ბოლო ინსტანცია, სააპელაციო სასამართლო არსებობს, საკასაციო, სტრასბურგის. ანუ თქვენ სასამართლოს გადაწყვეტილებას ელიტრო ვთქვათ, თუ მოხდა უკან დაბრუნება კალვაშიშის ჩემს? რა სასამართლოზე ვაღარ, პირადი ცხოვრებით აშანტაჟებთ ადამიანს, პირადი ცხოვრების კადრების ჩვენებით აშანტაჟებთ და მე ლაპარაკობ დადასტურებას ფაქტებად. ქალბატონ ელენე, როგორ ეკადრებათ ნიკა გვარამიას და იმ ვიღაც პიროვნების შეხვედრას, რომელმაც დააშანტაჟა? ვიღაც პიროვნება რას იშოს? გამოძიება მიდის ამ საკითხზე, რომელსაც არ პერსპექტივა არ აქვს, იმიტომ რომ ხელისუფლება თვითონ ჩადის ამას პირადი ცხოვრების შანტაჟის გზით, დინდათ რომ ტელევიზია ჩაიგდოთ ხელში. საზოგადოებაში ამას დღეს თქვენ ნახეთ, ძალიან კაფიო რეაქცია ძალიან ბევრი ადამიანისგან, ძალიან ბევრი ჟურნალისტისგან, რომ ამ კითხვებზე პასუხი საზოგადოებაში გაჩენილია. და ეს შეფარვა, რომ რაღაც სასამართლო პროცესი, სადაც ძელად ყავთ მოსამართლე და რაღაც სასამართლებრივი პროცესი, სადაც პირადი იმითი შანტაჟს ეტევით ადამიანის, ვერავის ვერ მოატყუებთ. ამით რაც არ უნდა უთიფრო. აი ჩვენ ახლა ერთი განცხადება შემოგვივიდა, ალბათ ყველას გაინტერესებთ. მე არც მესენჯერი ვარ და არც ჩუამავალი, ამის შესახებ აცხადებს ალექსი ახვლედიანი, რომელიც მთავარ პროკურატურაში დაკითხვაზე გამოცხადდა და მას აქვს ესეთი შინაარსის უფრო ვრცელი განცხადება, რომ ის და ნიკა გვარამი არიან მეგობრები, რომ ის არასდროს ტოვებს მეგობრებს, მართლაც ის იყო გუშინ გვარამიასთან მისული, ჩამოვიდა რა საზღვარგარეთიდან, თუმცა ამ თემაზე საუბარი მას ნიკა გვარამიასთან არ ქონია. თან მეგობარია და თან არ ქონია. დიახ, ну ასე ამბობს ყოველ შემთხვევაში, ჩვენ შეგვიძლია მერე უკვე მოგვიანებით წავიკითხოთ, როცა ელისოს დამშვიდობებით, ელისოს პასუხი, რეაქცია მაინტერესებს აი ამ განცხადების შემდეგ. იცით რა, ჩემთვის ეს ნამდვილად არის საინტერესო საკითხი, რომელიც უნდა იყოს გამოძიებული. მე არც ნიკა გვარამიას ვიცხადებ ამ შემთხვევაში უნდობლობას და არც ბატონ ალექსის, მაგრამ ისინი ყოფილან ერთმანეთის მეგობრები, ჩემი მეგობარი არც ერთი არ არის და მე ამ საუბარს არ დავსწრებივარ. ეხლა გამოძიებამ დაადგინოს რეალურად რაშია საქმე. თუ ნამდვილად რაიმე არსებობს და თუ ნამდვილად ადამიანს ემუქრებოდნენ ამის გამო, რა თქმა უნდა, ეს არის მიუღებელი, დაუშვებელი, ეს არის შანტაჟი და ამის ჩამდენებმა პასუხი უნდა აგონ. ამ ქვეყანაში არსებობს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი, არსებობს მადლობა ღმერთს, სასამართლო, არსებობს კიდოჩვენებები ქალაქის ცენტრში, მერის თანდასწრება. არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერთან დაკავშირებით გააკეთებს საკუთარ შეფასებებს. თქვენ რა გინდათ ჩემგან მოისმინოთ, ქალბატონო ელენე, რომ მე ვამართლებ ადამიანის პირადი ცხოვრების შანტაჟს? ამას არასოდეს არ გავაკეთებ. პოლიტიკური პარტია ამას შვება სამწუხაროდ და პირად ქალაქის ცენტრის შეფასებები არ უდანაშაულოა ჩვენება ფუნქციას და საბედნიერო ჩვენ გვაქვს მოთმინების ვალდებულება და გითმენთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ მხარე, რომელსაც უნდა სიტუაციაში დაცვა. იმიტომ რომ გიქცევ ხალხს. სამწუხაროდ მე ვისურვებდი, რომ თქვენ ნეიტრალური დარჩენილიყავთ. მე პოლიტიკაში უფრო მეტად დავრჩი ნეიტრალური, ვიდრე თქვენ არასამწუხარო. ნეიტრალურობა რას ნიშნავს? ეს ძალიან სამწუხარო. უკანონობის წინააღმდეგ ნეიტრალური რატომ უნდა ვიყო? არასოდეს არ ვამართლებ რაიმე. ძალადობის და უკანონობის წინააღმდეგ ნეიტრალურობა ნიშნავს ამორალურობას, ქალბატონო ელისო. მადლობა. ელისო ჩაფიძე პასუხობდა რვიანის შეკითხვებს. დიდი მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. გია ხუხაშვილთან მინდა დავბრუნდე შეკითხვით, აი შემოგვესწრო ინფორმაცია, მოდით წავიკითხავ მე უფრო დეტალურად. რა თქმა უნდა, მე უახლოესი ორი კვირა არ ვიმყოფებოდი საქართველოში, ეს გახლავთ ალექსი ახვლედიანის განცხადება. მაგას რა მნიშვნელობა აქვს? გუშინ წინ გვიანღამით დავბრუნდი, გუშინ მე უნდა შევხვედრო დინიკას. ეს იყო ჩვეულებრივი მეგობრული დაგეგმილი შეხვედრა, იქნა გამომდინარე, რომ ის ჩემი ერთ-ერთი უახლოესი მეგობარია. ის მართლაც იმყოფება ასეთ სიტუაციაში და მე არასდროს ტოვებ ჩემს მეგობრებს, აქედან გამომდინარე ჩამოფრინდი თუ არა დაახლოებით ღამის პირველ საათზე დავუკავშირდი ნიკას, მიპასუხა რომ მას მთელი ღამის განმავლობაში ჰქონდა თათბირები და მეორე დღეს შევხვდებოდით. მეორე დღეს, ანუ გუშინ შესვენების პერიოდში მას დავუკავშირდი და ვადასტურებ შეხვედრა მოხდა რუსთავიარის ოფისში, სადაც ძალიან ხშირად ჩვენ ერთმანეთს შევხვდრივ და გვისაუბრია. ძალიან ბევრი კითხვა მაქვს, მე თვითონაც სამწუხაროდ ამ მცირე ინტერვალში ვერ შევძელი რომ ნიკა შევხვდროდი. ჩემი დევიზია ყველა კითხვაზე ყოველთვის პასუხი იყოს გაცემული, როგორც კი დაკითხვას მოურჩები და ნიკა გვარამია შევხვდები, გიპასუხებ აუცილებლად ყველა კითხვაზე, იქნება პასუხი გაცემული. მე არ ვარ მესენჯერი, არ ჩუამავალი. მოკლედ ეს არის ახვლედიანის განცხადება. ეს მოლოდინს თქვენსაც დაემთხვა, რომ ეს ნუ ახლა ბუნებრივია, ახლა ახლედია მე იმას ხარაგზა აქვს, ახლა ეს უნდა თქვას,
მარა ერთი ლოგიკური წინააღმდეგობა დავინახე მთელ ამ განცხადებაში, იმიტომ რომ ერთის მხრივ ის ამბობს, რომ ის არის ჩემი მეგობარი, და მეორეს მხრივ ამბობს, რომ ჩემმა მეგობარმა ტყუილად დამაბრალა რაღაცა. ხო, ეხლა თუ ტყუილად დაგაბრალა, ის უკვე შენი მეგობარი აღარ არის. აქედან გამომდინარე, ნუ ძალიან ყალბია ეს, ხო? მას უნდა დაეწერა აღშფოთებული წერილი. ეს კაცი ჩემი მეგობარი მგონია და რანაძირალა ყოფილა. ესე რომ ეთქვა კიდე რაღაცა შეიძლება დამეჯერებინა, მაგრამ თან სიყვარულს უხსნის და თან კიდე დამაბრალა დანაშაულიო, ხო? ეხლა შენი ჭირიმე ეს ხო წყალზე არის თითითი ნაწერი რა. ამდენი ჭკუაც არ ეყო რომ დაეწერა, რაღაც დამაჯერებლობა მიეცა ამ ყველაფრისთვის, ხო? თქვენ ფიქრობთ რომ ამის ჩანაწერი გვარომეს ეკეთა? ეხლა როგორ შეიძლება მეგობარი დაუძახო ადამიანს, რომელიც ესე ძიმე რაღაცას მაბრალებს, ხო? ეხლა აღარ არის, უნდა ეთქვა რომ აღარ არის ნიკა გვარომეს. იქით უნდა უჩილოს თუ ეს ესე. იქით უნდა უჩილოს ნიკა გვარომეს. მეგობარი კი არ უნდა ეძახოს, ეხლა ეს არის რაღაცა, ეხლა ცოტა ინტელექტი მაინც მოიმხრონ კაცო, რაღაცა რომ უნდა რომ თქვას, რაღაც ცოტა ჭკვიანურად დაფიქდეს და ჭკვიანურად თქვას რა, ეხლა სისულელე არ უნდა თქვას ადამიანს. აქედან გამომდინარე შეიძლება ვივარაუდოთ რომ გამოძიება შევა ჭიხში. რა რესურსები შეიძლება არსებობდეს კიდევ? მე დარწმუნებული, მე პრაქტიკულად რომ დარწმუნებული ვარ, ნიკა გვარამია საქმე ჩანაწერი. ეხლა დაელოდება რომ გამოძიებამ გამოაცხადოს რომ დადასტურდა რომ ნიკა გვარამია თქვა ტყუილი და მე გამოვაქვეყნებ სამჩანაწერს. ანუ კიდევ ერთხელ შეიყვანს, ანუ ყველი ჩაუდო ეხა ხაფანგში და კიდევ ერთხელ ჩაიკეტება ეს ხაფანგი. აი ეს მოდი დადებულია თავიდან ბოლომდე. აი თუ არ მოხდება და მაგასაც უნდა ახლა. იმიტომ რომ მათი ინიცირებული არის ეს ხაფანგი არის დადგენილი გვარამიაში თუ ხელისუფლების. ხელისუფლების დადებულია ხაფანგი და ყველი ჩადო გვარამიამ თუ ამ ვერსიას. ხო, ნუ კიდე გვარამიამ ეხა, იმიტომ რომ იმ ტექსში გვარამიამ ბუში რაც ილაპარაკა, არაფერ შუაში არ იყო. ჩანაწერი აქვს თუ არა? მან ეს თქვა სპეციალურად იმისთვის, რომ ანუ ყველის როლი ითამაშა იმ ტექსში მისმა ამ ფრაზამ. ძალიან მარტივად არის საქმე. ამაზე წამოეგო ეხა ხელისუფლება, დაწერა ეხა ახვლედიანმა ეს, მერე ხვალე გამოვა ხელისუფლება და იტყვის, რომ ეს კაცი პატრიოსანი კაცია და ეს გვარამია ვიყოფილა და ამის შემდეგ უკვე ჩვენ ნახავთ კადრებს, სადაც ეს ლაპარაკი იქნება თავიდან ბოლომდე ჩაწერილი. ანუ კიდევ ერთხელ ბოდიში ამ სიტყვას და აალოკინებენ რაღაც სისულელეს რა. სისულელეს არა, სამწუხაროდ ძალიან ძიმე დანაშაულს. ძალიან ძიმე დანაშაულს. პირადი ცხოვრებით манипуლირება თან ხელისუფლების მხრიდან, რომელიც აი დღესაც თეობა ქონდა ქალბატონ ელისოს, რომ კიდე ისაუბროს აი ამ წინა პერიოდის დანაშაულებზე, რაც ნამდვილად არსებობდა, რისი გამოძიების ვალდებულებაც გააჩნია ხელისუფლებას და არ გამოიძია და ჩადიან ძალიან ძიმე დანაშაულს ადამიანის წინააღმდეგ და ჩვენ ვიცით კიდე სხვა ფაქტები მსგავსი, უბრალოდ იქ ადამიანებს არ ეყოთ გამბედაობა, ამის თქმი და ვერავის ამას ვერ დავავალდებულებთ, რომ ეს თქვან. თუმცა ფაქტია, რომ ეს აღმოჩნდა ის მეთოდები, რა მეთოდითაც ხელისუფლება ებრძვის ოპოზიციას. აი ბატონოგია, თქვენს ლოგიკას თუ მიუყვებით და ბოლოს თუ დაიდება ჩანაწერი, რომ ეს მართლაც მოხდა, ამითი რამდენიმე სამწუხარო ფაქტი დადგინდება, რომ ხელისუფლება იწერს თქვათ მის არასასრულელ მედია საშუალებების დირექტორს, კი ბატონო ყოფილ გენერალურ პროკურორის ყოფილ მოადგილეს, რომ იყო შანტაჟის ფაქტი, რომ ხელისუფლება ჩართულია რუსთავ ერთ დაკავშირებით, ბევრი რამ დადგინდება. რა არის იცით, უფრო ჭკვიანური იქნებოდა ამ შემთხვევაში, რომ ალექსი ახვლედიანს ეთქვა ესეთი რაღაც ვასწავლე ხა რა, როგორ უნდა ილაპარაკო საერთოდ. უფრო ჭკვიანია. ბატონო ალექსი პატრიცემული, უფრო ჭკვიანური იქნებოდა, თქვენ გეთქვათ, რომ თქვენ უთხარით ნიკა გვარამიას თქვენი საკუთარი მოსაზრებები, რომ თუ ძალიან ბევრს იმასქნის, მაშინ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ვიღაცა შეეცდება მის დაშინება. ესე რომ ეთქვა, ამით ჩაჭრიდა რაღაცა ესეთი ეთქვა და ეხა უარყოფა, რომ არაფერი არ მითქვამს, ხო? ხაფანგია ბატონო ალექსი თქვენთვის ეს ყველაფერი. სამწუხაროდ, თქვენ მე ეძახეთ ნიკა გვარამიას თქვენი მეგობარი რამდენიც გინდათ რა. თუ კი ეს ყველაფერი ამ სცენარით გამოიწვიეთ, ეხა როგორიცაც თქვენ გვიხატავთ, გამოდის რომ შესაძლოა მართლაც კრიზისის საფრთხე, უკვე სახელისუფლების კრიზისის საფრთხე არა, ნუ ესე დრამატიზაცია, ესე დრამატიზაცია არ მინდა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ქვეყანას ჯერ არ გაუვლია ესე რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებული უკან, ანუ ის კრიტიკული წერტილი, რის უკანაც, რის შემდეგაც ჩვენ უკან დაბრუნება არ შეგვიძლია, ხო? ჯერ არ გაულია ქართულ სახელმწიფოს ჩვენ და საბედნიეროდ მე ვფიქრობ არის ჯერ კიდევ ნუ ყოველ შემთხვევაში პრეზიდენტის სახით და იგივე აღმასრულებელ ხელისუფლების პარლამენტშიც არიან ადამიანები, ვისაც შეუძლია დღეს სიტუაციის ჩაცხრობა, სტაბილიზაცია და ეს ესკალაციისკენ მოწოდება ორივე მხრიდან, სხვათა შორის
Ղարիբաշვილის მოწოდება არ იყო მარტო, ანუ და ის ფრაზა არ არის მთავარი, აი რაც თქვენ რასაც ციტირებთ. მთავარი ფრაზა იქ არის, რომ ღარიბაშვილი აუს ეს რაღაცას ისინი მიიღებენ საკადრის და არა მხოლოდ ხელისუფლებისგან, ხალხისგანაც. ანუ მან დაადასტურა, რომ ანუ ლინჩი გამოაცხადა ფაქტიურად, ხო? რაც კი ბატონო, ყველას ემოციები გაგდა, ეხლა მე და ღარიბაშვილი შეგვიძლია სადმე ოთახში დავჯდეთ და სხვაშორის რუსთავი ორი აქვეყნებს და მე და ეგ როგორ ვაგენებდით ვიღაცებს, გახსოვთ, ხო? ეს წინასაარჩევნო ერთი კვირით ადრე, ხო? შეგვიძლია ესე დავჯდეთ სადღაც და იმედი არ ჩავწერენ და რაღაც ესეთზე ვისაუბროთ, მაგრამ საჯაროდ, როცა აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირი აცხადებს მას, მარტო მისი მხარდამჭერები არ უსმენენ. მას უსმენენ ოპონენტები, რომლებიც იძაბებიან, მას უსმენს დიპლომატიური კორპუსი, საზოგადოება, უსმენენ ძალოვნები, რაც ყველაზე ცუდია. და ძალოვნებისთვის ესეთი ნათქვამი არის ნეიტრალიტეტი იმ მინიმუმ ნეიტრალიტეტი იმ ხალხის მიმართ, ვინც არბევს ოფისებს. ანუ ძალოვნებს ეუბნება თქვენ არ ჩაერიოთ. ამას ეუბნება ამით და პრეზიდენტმა ზუსტად ამაზე ისაუბრა, რომ არ შეიძლება, ეს არის სახიფათო პირველ რიგში ხელისუფლებისთვის არის სახიფათო. იმიტომ რომ ეს არის პირველი აღიარება საკუთარი უსუსურობის. ანუ ხელისუფლება ამბობს, რომ მე აი ეს ხალხი დასაჯელია, მაგრამ მე არ მეყო შნო, რომ დამესაჯა ეს ხალხი. მართლა არ ეყო. არ მეყო შნო და მოდით რა ხალხო, რა თქვენ მიხედეთ რა ამ ხალხს, იმიტომ რომ მე არ მაქვს იმის თავი, რომ დავეჭირო და მიდი თქვენ ცემეთ რა. ამას ნიშნავს, ანუ საკუთარი უსუსურობის აღიარება და ესე რომ ვთქვათ, საკმაოდ სახელმწიფოს ძალიან სერიოზული რისკების წინაშე დაყენება. ადამიანების ქვენაგრძნობებზე თამაში, ხო? ეხლა თუ ვინმეს აწუხებს ნეგატიური ემოციები ნაციონალურ მოძრაობაში, თქვენ იცით, თქვენ დიდი ურთიერთობის დიდი მე უნდა მქონდეს, იმიტომ რომ თან საარჩევნო პროცესი და მაგამდე 10 წელი ხანშოდი დამყვებოდა, ხანკუდი, ხან გენერალურ პროკურატურაში მიმტკიცებდნენ, რომ სახელმწიფო გადატრიალებაში მონაწილეობდი. ანუ თუ ვინმეს უნდა მქონდეს ეს ვენდეტის გრძნობა, მე უნდა მქონდეს, მაგრამ როდესაც სასწორზე იდება უფრო დიდი ფასეულობა, თუ ჩვენ ვართ ამ საზოგადოებაში რაღაც სიტყვა გვინდა ვთქვათ, ხო, ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ნეიტრალიტეტი, ხო? ეს ყავშოს თავბატონებისაც ეხება ძალიან აყვა ემოციებს და ესე რომ ვთქვათ, ესეთ პოლემიკაში შევიდეთ. როდესაც სახელმწიფო ძალადობს და ზუსტად ამ მდგომარეობაში იყავით თქვენ წინა პერიოდში, როდესაც სახელმწიფო ძალადობს მოქალაქეებზე, ერთადერთი საშუალება ჩვენი რომ მივაწინოთ, ხო, ეს არის ძალიან მტკიცე ასუხის გაცემა იმ დემაგოგიაზე, რასაც ჩვენ ვისმენთ. მე ბატონო, მაგრამ აი ეს ესკალაციის გესმით, ხო, რაც თქვენ მე არ გეუბნები თქვენ რამეს სწორს ამბობთ თუ არასწორს. უბრალოდ აი ეს დაპირისპირება. სწორედ ამიტომ ჩემი მოწოდება გუშინ იყო, პირველი მოწოდება რაც იყო რუსთავი ორზე, ეს იყო ის, რომ ჩვენ ემოციების უფლება არ აგვაქვს და მოუწოდე პრეზიდენტს და მოუწოდე პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ ჩაერიოს პროცესში, იმიტომ რომ აბსოლუტურად დაუშვებელია ეს ესკალაცია. მადლობა, ჩვენ კიდევ ერთი ჩართვა გვაქვს ირაკლი ჩიქოვანი, თავისუფალი დემოკრატების წევრი, საღამშინდობის საბატონო ირაკლი, მადლობა რომ იღებს გადაცემაში მონაწილეობას. მე მაინტერესებს რა გზავნილები გაგაცნოთ პრეზიდენტმა, ან რა მიიღო თქვენგან, როდესაც შეგხვდათ ოპოზიციურ სპექტრსაც. მადლობა ეთერში მოწვევისათვის, მე ვისალმები თქვენ სტუმრებს. ჩვენ მქონდა ძალიან საინტერესო საუბარი პრეზიდენტთან და პრეზიდენტი ძალიან ზუსტად ხედავთ იმ შესაძლებლობას, რომ დღეს პრაქტიკულად არსებობს სხვადასხვა პოლიტიკური ძალა, რომელსაც რეალურად შესაძლოა ეს ყველაფერი მისი უპასუხისგებლობის გამო მიიყვანოს სამოქალაქო დაპირისპირებამდე. სამოქალაქო დაპირისპირების ინსპირირება, რა თქმა უნდა, შეიძლება ეყნებოდეს ისეთ უმნიშვნელოვანესი ფასეულობის და ღირებულობის დაცვას, როგორიც არის მედიის თავისუფლება, მაგრამ არსებობენ მავანები, რომელსაც ეს ყველაფერი შეიძლება საკუთარი პოლიტიკური მიზნებისათვის ჭირდებოდეს. მეორე მხრივ არსებობს ხელისუფლება, რომელიც აბსოლუტურად უპასუხისგებლო განცხადებებს აკეთებს და მე მინდა დავეთანხმოთ თქვენ წინა გამოსვლას იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს რაც პრემიერ-მინისტრმა გააკეთა, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეს არის პრაქტიკულად იმაზე ხელდასმა, რაც ხდება ქვეყანაში. ეს არის პრაქტიკულად აღიარება იმაზე, რომ ეს ყველაფერი, რომელიც ხორციელდება კონკრეტული ოპოზიციური პოლიტიკური ძალის მიმართ და ნურავინ უდასწამებს თავისუფალ დემოკრატებს გარკვეულ სიმპათიებს და ნებისმიერი სახის სიმპათიებს ნაციონალურ მოძრაობასთან, ჩვენ იმიტომ შევიქმნით, რომ ნაციონალურ მოძრაობას დაუპირისპირდებოდით, ეს ყველა ქმედება არის საკუთარი აქტივის მიერ ჩადებული და ხშირ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ კიდევაც, რომ ზოგიერთი ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენელიც არის კი. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ჩვენ უნდა დავამთავროთ ეს ყველაფერი, ზუსტად ესე არ მოგწონდა, ზუსტად ამის წინააღმდეგ გავილაშქრეთ ჩვენ
2012 წელს და როდესაც პრემიერ-მინისტრი მოუწოდებს თურმე იმას ცუდია რომ რაც ხდება, მაგრამ კიდე კარგი რომ მარტო ეს ხდება და სხვა უფრო მეტი არა, სხვა უფრო მეტი რას უნდა ველოდოს? სხვა შეიძლება ვიღაცამ იმის რა ქვა მოგას ქვებით ჩაქოლოს ვიღაცა ქუჩაში. ეს მისაღებია, ჩვენთვის ეს აბსოლუტურად მიუღებელია. სხვა ვიღაცამ შეიძლება დღეს შეუვარდეს ვიღაცა სხვა პოლიტიკურ ძალას, ან ნებისმიერ სხვა ადამიანს და მისი სამართალი აღასრულოს. ეს არის პირდაპირი ქაოსისკენ ბიძგება და მას არა აქვს წარმოდგენილი ელემენტარულად და არ აქვს გათვითცნობიერებული თუ რა გააკეთა მას საკუთარი გამოსვლით დღეს. როგორი შტაბიშტილება რჩებათ, რა ხდება უმრავლესობაში ამ მომენტისთვის? ეხა ჩვენ შედარებით მოზომილი, ვთქვათ, უმრავლესობის სხვა წევრებისგან განცხადება წავიკითხეთ, რომელიც დავით უსუფაშვილს ეკუთვნის, ის ამბობს, რომ ყველა პოლიტიკოსმა ხელისუფლებაში მყოფმა თუ ოპოზიციონერმა ცალსახადო პირობა თუ არი უნდა თქვას ნებისმიერი სახის ძალადობაზე და ფიზიკური დაპირისპირების პირდაპირ თუ არაპირდაპირ მოწოდებაზე თუ გამართლებაზე. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს ღარიბაშვილის განცხადებას მოჰყვა. ფიქრობთ, რომ იქ არ არის საერთო მოსაზრება და შესაძლოა იყოს სერიოზული აზრთა ჭიდილი, ეს ასე უნდა იყოს თუ ასე არ უნდა იყოს? ძალიან დიდი ხანია უმრავლესობაში ერთი ჩამოყალიბებული აზრი არ არსებობს და ბევრ საკითხებთან და გაცილებით უფრო ნაკლებად ტკივნეულ საკითხებთან მიმართებაში. დღევანდელი რეალობა აჩვენებს იმას, რომ ეს უმრავლესობა პრაქტიკულად არ არის უმრავლესობა. ამ უმრავლესობის გამაერთიანებელი ერთი ძირითადი ელემენტი იყო, გაერთიანებული იყო მთლიანად ყველა, ვისაც კი შეეძლო საკუთარი წვლილი შეეტანა, რათა დაემარცხებინა მიხეილ სააკაშვილი. მიხეილ სააკაშვილი, როგორც კრებითი სახელი იმ რეჟიმისა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობდა, მიხეილ სააკაშვილი იმ ქმედებების, ასე ვთქვათ, თავარი მოქმედი პირი, რომელიც ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელი იყო და მე ნამდვილად არ მინდა ამ შემთხვევაში აპელირება გავაკეთო იმ კადრებზე. აბსოლუტურად ძალიან ბევრი სხვა რაღაცაც იყო, ეს იყო ამაზრზენი გამოხატულება ამ ყველაფრის, მაგრამ მაგის გარდა აბსოლუტურად მოშლილი სახელმწიფო ჰქონდა ჩვენ ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით და ბევრი სხვა რაღაცის გათვალისწინებით. ამიტომ დღეს ჩვენ პოლიტიკურ ერთობაზე უმრავლესობაში პრაქტიკულად შეუძლებელია ვისაუბროთ. მე ამას როგორც უმრავლესობის ერთ-ერთი ყოფილი თანამონაწილე გეუბნებით, არის ასთა სხვადასხვაობა და დარწმუნებული ვარ, არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან ნეგატიურად უყურებენ ჩვენს. ვინ არიან ეს ადამიანები? ხო, არ მინდა მე ასე გამოყო, არ მინდა ესე გამოყო, ალბათ თვითონ საკუთარი სათქმელი თვითონ უნდა თქვა. მე მათი ადვოკატირება არ მჭირდება არაფერში, პირიქით, რეალურად დღეს ჩვენი თავისუფალი დემოკრატების თავი სამიზნე არის ქართული ოცნება, იმიტომ რომ ქართული ოცნების სამი წლის თავზე რეალურად ხედავთ, რომ ბრუნდება და პრობლემდება ზუსტად იგივე პრობლემები, რის გამო ჩვენ თავის დროზე დავამარცხეთ მიხეილ სააკაშვილი და შევიკრიბეთ მათთან ერთად. ამიტომ არ გამოვიყო ფარავის, მაგრამ იმის ილუზიაც ნუ რავის ნუ ექნება, რომ ამ უმრავლესობას რეალურად ძალუც რაღაცა სწორი ვერტიკალის პირობებში, თუნდაც პოლიტიკური, თუნდაც აღმასრულებელი ხელისუფლების პირობებში, რომ რაღაცა გადაწყვიტოს. ეს რეალობა არ არის და ეს რეალობას ამას ჩვენ ყოველდღურად ხედავთ. პრაქტიკულად ჩვენ სამთავრობო წრეში ხვდებათ, რომ არის გარკვეული დაჯგუფებები, რომლებიც სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ცენტრის ირგვლივ არის, ორბიტაზე ტრიალებენ, არიან ადამიანები, რომლებიც. რა ცენტრები არსებობს? არა, არსებობს ცენტრი ბიძინა ივანიშვილი, არსებობს ცენტრი ირაკლი ღარიბაშვილი, არსებობს კიდე სხვა პოლიტიკური ივანიშვილისგან განსხვავებული ცენტრი. მე არ ვიტყოდი, რომ ეს ყოველთვის ემთხვევა ერთმანეთს და ამის ნათელი გამოვლინება იყო ის ბოლო საკადრო გადაწყვეტილებები, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა მიიღო იმ ადამიანებთან მიმართებაში, ვისაც მთავარ გათვალს აკეთებდა ბატონი ირაკლი. და ერთი კითხვა დამრჩა, თქვენი ლიდერი ამერიკის შეერთებულ შტატებში მოგზაურობს, ჩვენ რაც ვნახეთ დღეს მასალები ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, მისი შეხვედრების მთავარი თემა რუსთავი ორია. ეს ასეათ უბრალოდ ჩვენ ვნახეთ ამოგლეჯილი ფრაგმენტად, რა ტიპის დაინტერესება არსებობს საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან ამ საკითხის ირგვლივ? ჩვენ ყველაფერზე ვისაუბრეთ გარდა ამ თემისა, რომელიც ხო და კარგია შეკითხვა რა დამისვით, ანუ რუსთავი ორის თემისა და ამიტომ მინდა ძალიან კონკრეტული განმარტებები გავაკეთო. ირაკლი ალასანიას ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში დიდი ხნით ადრე იყო დაგზავნილი, ვიდრე ეს ვითარებები განვითარდებოდა რუსთავი ორის ირგვლივ. რა თქმა უნდა, ირაკლი ალასანიას შეხვედრების მთავარი მიზანი არის ის პოლიტიკური ვითარება, რა პოლიტიკური ვითარებაც ჩვენ დღეს ქვეყანაში გვაქვს. ამ პოლიტიკური ვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის რუსთავი ორის ირგვლივ განვითარებული მოვლენები. ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს ძალიან კარგად გვახსოვს და სამწუხაროდ ვერ დავივიწყებთ იმ რეალობას, რა რეალობაში ცხოვრობდით და ხშირ შემთხვევებში გახვდით რუსთავი ორის მიკრძოებული სარედაქციო პოლიტიკის მსხვერპლნი და გვიწევდა ისეთ რაღაცეებზე კომენტირება და ისეთი რაღაცეების უარყოფა, რომელიც აბსოლუტურად არ არსებობდა. ჩვენ ეს კარგად გვესმის, რომ რუსთავი ორს არ აქვს დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა, მაგრამ ამავდროულად ხედავთ, რომ ის არის კონტროლს მიღმა, ხელისუფლების კონტროლს მიღმა. ესეთი თავისუფალი მედიის არსებობა კიდე დემოკრატიულ სახელმწიფოში არის პრაქტიკულად აუცილებლობა. ჩვენ უნდა გავაცილოთ ხელისუფლების
მოქმედებების ქუჩაში გადატანა. ერთის მხრივ ეს არის ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც ახლა პირდაპირ ვისაუბროთ, რომ აქვს სერიოზული გავლენა რუსთავი ორის სარედაქციო პოლიტიკაზე და მეორეს მხრივ ეს არის ქართული ოცნება. ისინი პირდაპირ უპირისპირდებიან, ერთსაც და მეორეს სრულად დევალვირებული პოზიციები აქვს საქართველოს შემოქმედებითან მიმართებაში და ეს დაძაბულობა, ერთმანეთის დემონიზაცია არის მათი შესაძლებლობა არჩევნებში დადონ შედეგი. ირაკლი ჩიქოვანი პასუხობდა რუენ შეკითხოს, მადლობა მას ბატონო გია. მადლობა თქვენს. აი არა, მე აუცილებლად დავბრუნდები ხალხ ბატონ ელენეს აუცილებლად სხვა კითხვით. მე ხა თქვენთან მაქვს შეკითხვა. პრეზიდენტი როდესაც ამბობს, რომ აი ხლა ვიწყებ კონსულტაციებს, გაჩნდა კითხვა, მერე რა რომ იწყებს კონსულტაციებს? ის შეხვდა პოლიტიკურ სპექტრს, ის შეხვდა არასამთავრობო სექტორს, ამ მომენტში ხვდება სხვათა შორის ჟურნალისტებს. რა შეიძლება იყოს შედეგი? აი რატომ თქვა პრეზიდენტმა, რომ მე ვიწყებ კონსულტაციებს? ის ისმენს მოსაზრებებს, იმიტომ რომ საზოგადოების სხვადასხვა სეგმენტს აქვს თავისი მოსაზრებები, თავისი იდეები, თავისი წინადადებები, ანუ ეს ისეთი მწვავე საკითხი აღმოჩნდა, რომ ჩართულობა აქ ყველაზე უნდა იყოს საკმაოდ მაღალი. შეხვდება ალბათ დიპლომატებსაც, ხო, ელჩებს უახლოეს პერიოდში. მას აქვს დიდი სურვილი შეხვდეს ხელისუფლების წარმომადგენლებსაც, მაგრამ ხელისუფლების წარმომადგენლები რატომღაც მასთან კავშირზე არ გადიან, ხო? შორიდან ესე რომ ვთქვათ, მიუთითებენ და ჭკუას ასწავლიან რა უნდა ქნას, როდის უნდა ქნას და ძალიან ძიმე შეურაცხყოფელი ფორმით, ხო? ანუ როდესაც ელისოსთან რა შენიშნა მქონდა ელისო, ეხა ჩემი მეგობარია, ეხა როდესაც ამბობდა რომ თურმე ინსტიტუტები ეხა როგორ შეიძლება და ამ შემდეგ, ხო, ეხა იმდენი ლანძღვაკრულა ისმის მისი კოლეგებისგან პრეზიდენტის მიმართ, არა გიორგი მარგველაშვილის, არა პრეზიდენტის ინსტიტუტის შეურაცხყოფამდის დღედაღამე გაუთავებელი, ხო? და არანაირ კომუნიკაციაზე არ გადიან პრეზიდენტთან. ეხა ამის შემდეგ ესეთი დამოძღვრა ჩემის აზრით, თუ საკუთარი სამზარეულო არა გაქვს დალაგებული, არა გაქვს უფლება, რომ შენ პრეტენზია წაუყენოს სხვას და ეხა აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტი მიდის ეხა სწორი გზით, ის ცდილობს, რომ შეასრულოს, აღასრულოს თავისი მთავარი კონსტიტუციური მოვალეობა. ანუ იყოს უმაღლესი არბიტრი და კონსტიტუციის გარანტი ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ერთის მხრივ ნაციონალური მოძრაობამ გამოაცხადა, ეხა დრამატიზებას რატო ახდენსო, ესეც ისმოდა, ხო, დღეს? ნაციონალურმა მაშკარად მოტრიალა სხვა მიმართულებით. მაგრამ ნუ აბსოლუტა სწორი იყო, თავის თავზე აიღო და სწორი იქნა რა თავის თავზე გადაიტანა თავი. რა თქმა უნდა, თავის თავზე აიღო და სწორი გააკეთა და რატომ გეტყვით? ნაციონალური მოძრაობა დღეს გამოაცხადა, რომ თუ მოვა აღმასრულებელი, ხო, ჩვენ ძალაზე ძალით დაუპირისპირდებით, ძალაზე მონოპოლია აქვს სახელმწიფოს. როდესაც პოლიტიკური ძალა აცხადებს, რომ მე პოლიტიკური ძალა არა უკაცრავ, ნუ პოლიტიკური ძალა რა მნიშვნელობა აქვს საზოგადოების გარკვეულ აცხადებს, რომ რომელი აღმასრულებელი და ფიზიკურად აღსრულებას გადა, ჩვენ ძალაზე ძალით დაუპირისპირდებით. ერთის მხრივ და მეორის მხრივ პრემიერის განცხადება. დიდი ბოდიში, ეს რას ნიშნავს? შუა გაკრეფილია, ესე რომ ვთქვათ, ფრთიანი ფრაზა და ამ დაპირისპირების, სამოქალაქო დაპირისპირებისკენ მოწოდება იყო ორივე მხრიდან. პრეზიდენტი, როგორც კონსტიტუციის გარანტი, ვალდებულია, რომ ხარეებს მოუწოდო, რომ დაბრუნდნენ კონსტიტუციის ფარგლებში. პრემიერიც გავიდა, ნაციონალური მოძრაობა და თუნდაც ნიკა გვარამიაც გავიდა ამ ფარგლებიდან თავისი განცხადებებით. ელენე, ნიკა გვარამიას განცხადებები არის გამაძლიერებელი რუსთავი ორის როგორც მედია საშუალების თუ პირიქით შემასუსტებელი? აი სწორედ მსგავს განცხადებებს გულისხმობ. მე ვიყავი პირველი, ვინც განაცხადა, რომ ფიზიკურად გავიდა რუსთავი ორს. თქვი ეს აბსოლუტურად შეგნებულად და ამას გაუკეთე წინ სერიოზული ახსნა იმის შესახებ, რომ სახელმწიფო ჩვენ ხელიდან გვაცლის დღითი დღე ყველა სამართლებრივ ბერკეტს იმისა, რომ
სამართლებრივი ცივილიზებული გზით დაცული იყოს კრიტიკული ტელევიზია. აი მე მაინტერესებს როგორ უნდა მოიქცეს საზოგადოება, როდესაც ურთმელიძე იქცევა ისე როგორც იქცევა, ანუ არანაირი კავშირი მართლმადიდებლებთან არ აქვს, იქ ვესწრები ჩვენი პროცესს და ამას უყურებთ, ანუ აბსოლუტურად არანაირი იმედი იმისა, რომ ურთმელიძე არის დამოუკიდებელი მოსამართლე არ არსებობს, როდესაც მანიპულირებენ ადამიანის პირადი ცხოვრებით და როდესაც პირდაპირ არის მუქარა, რომ სარედაქციო პოლიტიკა ამ ტელევიზიის შეიცვლება, მე მაინტერესებს რა ბერკეტი გააჩნია საზოგადოებას იმისთვის, რომ დაიცვას ჯერ ერთი ტელევიზია და მეორე არ დაუშვას ხელისუფლების მხრიდან ესეთი ქმედებების გაკეთება. აი კონტრმუქარები არის თუ არა გამადლიერებელი, ეს მაინტერესებს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არის. მანამდე ვიდრე ჩვენ დაგხურავთ, მანამდე ვიდრე თქვენ დაგხურავთ რაც ეს ტიპის განცხადებებია, ნიკა ბარია. ეს არის ვინ ის დახურავს, ანუ ეს არ ვიცი, გვარამია გუშინ არანაირი მოწოდება ძალადობრივი არ ხონია. ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლების პოზიცია მიუხედ აბსოლუტურად არანაირი კავშირი და არანაირი ვთქვათ ერთ კომუნიკაციაც კი ამ თემაზე არ ყოფილა, მაგალითად ნინო დანელია, ნინია კაკაბაძეს, ჩემსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის ჩვენ ვიცხედით პირდაპირ ეთერში, სადაც ყველამ ერთად გავიგეთ ეს ინფორმაცია და ყველას ჰქონდა ეს რეაქცია, რომ თუ ხელისუფლება მიდის ესეთი უკანონობის გზით, ჩვენ მოგვიწევს ჩვენის გვაცლის ხელიდან ყველა სამართლებრივი ბერკეტი და ჩვენ მოგვიწევს რუსთაველის ფიზიკურად დაცვა. არ დაშვება იმისა, რომ ახსრულდეს ეს უკანონო გადაწყვეტილება. ეს თავისთავად გულისხმობს სამართლებრივ. ეს არ არის ძალადობა, ეს არის არ შესრულება, ეს არის დაუმორჩილებლობა უკანონო გადაწყვეტილებებს. ეს ერთი. მეორე, შედარება პრემიერ-მინისტრისგან ძალადობის მოწოდების, რომელსაც გააჩნია ბერკეტები, ეს თქვათ პოლიცია და სხვადასხვა ძალისმიერი ბერკეტები და ჩვენი შედარება, რომელიც ვიძახით, რომ შიშველი ხელებით არ დავემორჩილებით უკანონო გადაწყვეტილებას, აბსოლუტურად არამართლებელია. მე არც გადაარებთ. მე ქვენ ამბობთ, ზოგადად ეს აზრი მუსიკა. ბუნებრივია, განზომლად უფრო დიდი პასუხისგებლობაა. მე პასუხისგებლობის კუთხით არ მითქმის ეს ამბავი. ქვენ ამბობთ, ანუ ეს არ არის საბოლოო ორივე პირიქით, ჩვენი სწორედ იმიტომ, რომ ეს არ მომხდარიყო, ჩვენ ძალიან სულ იყო განცხადებები, რომ დაუშვებელია ესკალაცია, მიმართვა იყო პრეზიდენტზე, მიმართვა იყო პარლამენტის თავმჯდომარეზე და მე მგონია, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები ჩვენ კიდევ მოუწოდებთ პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ ბევრად უფრო აქტიური როლი უნდა ითამაშოს მან ამ პროცესში, ამ გამოძიებაშიც, იმიტომ რომ პროკურატურის იმედი ძალიან ცინიკურია, წარმოუდგენელი, რომ თავისთავად გამოიძიონ, გამოძიებაში, სახელების დარქმევაში, რუსთავიორის მხარდაჭერაშიც და აი უკანონო ქმედებების დაძლევაშიც, სწორედ ამიტომ, რომ ჩვენ ეძებთ ყველანაირ ცივილიზებულ და სამართლებრივ ჩარჩოს, რომ სახელმწიფომ არ გაგვიყვანოს ამ სამართლებრივ ჩარჩოთ. სამწუხაროდ, ინიციატორი ამ გაყვანის არის სწორედ სახელმწიფო. სამართლებრივ გამოსავალი შეიძლება უთმელიძეს მეც მივს ერთი რეკომენდაცია შეიძლება. ანუ დღეს ძალიან ბევრი კამათი იყო პრეზიდენტის განცხადებაზე, ხო? ეხლა მე ჩემ ინტერპრეტაციას ჩემ ვარაუდს ვიტყვი და კომპრომისულ ვარიანტზე ვისაუბრებ, ხო? ეხლა პრეზიდენტი ჯერ ესეთი არ უთქვამს რა გააჭვეტილება მიიღოს. მან თქვა, რომ ესე რომ ვთქვათ, გარემოებები გაითვალისწინოს, მიიღოს ის გადაწყვეტილება, რაც მიაჩნია სამართლიანად და აი სიხისტეზე იყო ძირითადი კამათი, რომ აი ეს ხისტს მიიღებს თუ არა და ეგ კონსტიტუციონალ ვიღაცამ გააკრიტიკა ძალიან, ну რაღაც სხვადასხვა კომენტარები იყო. მე ვფიქრობ, პრეზიდენტმა იგულისხმა ძალიან ჯანსაღი რაღაცა, იმიტომ რომ აქ პრობლემა მარტო იმაში კი არის, რომ ურთმელიძე ვის მიაკუთვნებს ამ ქონებას? კი ბატონო, ეხა მას რაც მიაჩნია, მიაჩნია, რომ ხალვაშიც არის, კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ გაჩნდა ესეთი ინფორმაცია, რომ ის აპირებს ამასთანავე დაუყოვნებლივ აღსრულებაზე გადაცემას. ის ის ესეთ სენსიტიურ თემაზე, როდესაც კიდე ორი ინსტანციის სასამართლოა გასავლელი, დაუყოვნებელი აღსრულების თემა ძალიან არადამაჯერებლად გამოიყურება. ამას გულისხმობდა სიხისტეში პრეზიდენტი, სავარაუდოდ. მე ესე ვარაუდობ, რომ ალბათ ამას გულისხმობდა, ანუ სიხისტეში გულისხმობდა ამას, რომ ერთია, რომ შენ მიიღებ, ესე რომ ვთქვათ, სამართლებრივ გადაწყვეტილებას და ხისტი არის ის, რომ დაუყოვნებლივ აღსრულდეს, ხო? რისი ინფორმაციაც, მე არ ვიცი, ეხა ეს ინფორმაცია სწორია თუ არა, ხო? ესეთი რაღაცა ტრიალებდა, ანუ და ამის აუცილებლობა დაუყოვნებლივ გადაცემის არანაირი არ არსებობს. წავიდეს ჩვეულებრივი სამართლებრივი პროცესი, გაიაროს სააპელაციო, ამით ხომ დობა გაიზრდება, ხელისუფლებას ხომ უნდა დისტანცირება, ურთმელიძესაც ეხა ამდენი თავის ტკივილი, ამდენი ეხა მართლა ადამიანია, დღეს სულიგიანმა თქვა, არ გაიწოდა ადამიანი, ადამიანიაო, ხო, მართალია დედა არ აყავს, მაგრამ ადამიანია ისიც, ხო?
აკეთა გამოდი რა დედა ყავს არა ოჯახის წევრი თუ არ არის დედა რანაირად არ მეანდრესის რა ხოდა შესაბამისად ეს იქნებოდა ალბათ ის კომპრომისი რაც ამ ემოციებს ჩააცხრობს კი ბატონო მიაჩნია რომ ხალვაშიც არის ქონება კი ბატონო ხალვაშიც არის მაგრამ სასამართლომ გაიაროს ყველა ინსტანცია რომ გაცდეს განცდა რომ მარტო ურთმელიძის გადასაწყვეტი კი არ არის ხვალ ვინ შევა თუ შევარდება ტელევიზიაში არამედ გაიარა სააპელაციო გაიარა უზენაესი და ამის შემდეგ ხო ემოციები ჩაცხრება და მიეწუთვას ასწავლით თავრობას როგორ შეფუთოს ეს საქმე მაგრამ არსებითად ეს საქმე აღარ შეიფუთება იმიტომ რომ გარდა იმ დარგოვებისა რაზეც ჩვენ ახლა ვაპარაკობ ძალიან ბევრი დარგოვა პირველი დიდი აღარ ვასწავლი და შორიდან მაინც მათქმევინეთ და საინტერესოა თქვენი მოსაზრებები. მოდით ანა ნაცრიშვილს ვკითხოთ, ახალგაზრდა ასოციაციის თავმჯდომარეს საგამშვიდობისა ქაბატონო ანა, გასულია თუ არა თქვენი აზრი თურთმელიძე სამართლებრივი ჩარჩოებიდან. ის პროცესი, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ რუსთავი ორის საქმე, ეს არ არის იმ ტიპის შემთხვევა, როდესაც მარტო ის არის გადამწყვეტი, რა ხდება სასამართლოს პროცესის შიგნით და სასამართლოს დარბაზში. სამწუხაროდ გაცილებით უფრო მეტი ხდება, როგორც ჩანს სასამართლოს გარეთ. და ამ ყველაფერზე სახელმწიფოს მხრიდან ჩვენ ვერ ვხედავთ ადეკვატურ რეაგირებას, ვერც განცხადებების დონეზე და მით უფრო ვერც ქმედებების დონეზე. სწორედ ამიტომ ძლიერდება მხოლოდ და მხოლოდ ის არა ერთი ეჭვი, რომელიც არსებობს ამ დავასთან დაკავშირებით, რომ ეს არის. აი სასამართლო დარბაზში ქაბატონო ანა, როგორი მიმდინარეობა აქვს პროცესი? იქ ატყობთ დარღვევებს, თქვენ მონიტორინგს უწევთ სავარაუდოდ ამ? სასამართლო დარბაზში არის გარკვეული საკითხები, რომელიც ნამდვილად იწევს, ვთქვათ, უარყოფით შეფასებას, მაგრამ მე მაინც არ მინდა ეს საკითხი იყოს მხოლოდ და მხოლოდ დარბაზში შიგნით მიმდინარე პროცესით განპირობებული. ნუ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე არის ის, რომ განმეორებით დადგა კვლავ მოსამართლის აცილების საკითხი და მან კვლავ იგივე გადაწყვეტილება მიიღო და აგრძელებს თავის განხილვას იმ პირობებში, როდესაც მის მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით არსებობს ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნები და ეს კითხვის ნიშნები ვერ მოიხსნა. ვერ მოიხსნა მათ შორის ვერც იმ განცხადებით, რომელიც პროკურატურამ გაავრცელა ურთმელიძის დედის საქმესთან დაკავშირებით და ვერ მოიხსნა ვერც თავად მოსამართლის მიერ გაკეთებული განმარტებებით. ამიტომ ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი თემა, მაგრამ მე მინდა იმ თემებსაც შევეხო, რომელიც დარბას მიღმა მიმდინარეობს. ჯერ ერთი ძალიან საინტერესოა, რატომ არ დაიწყო გამოძიება იმასთან დაკავშირებით, რომ პროკურატურა, როგორც ჩნდება ამის ეჭვი, ამ საქმეს იყენებს ურთმელიძეზე ზეწოლისთვის. გასაგებია, რომ ჩვენ საზოგადოებას შეგვიძლია გამოვიტანოთ გარკვეული დასკვნები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ოფიციალური გამოძიების დაწყება და პასუხის გაცემა ჰქონდა თუ არა პროკურატურის მხრიდან მაგალითად არასათანადო კომუნიკაციას მოსამართლესთან ადგილი ან რაიმე ტიპის ზეწოლებს მუქარებს და ასე შემდეგ, გამოძიების დონეზე ეს საკითხი უნდა გაირკვეს და ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო ფომ დამაჯერებელი პასუხი გასცეს და საბუთოს ის ვერსია, რომელსაც ის წარმოადგენს, მაგრამ ამის საჭიროებაზეც კი არ ყოფილა საუბარი, მათ შორის ოფიციალურ კომენტარებში, რომელსაც აკეთებენ მართველი ძალის წარმომადგენლები. ისინი ხელაღებით უარყოფენ, რომ ასეთი რამე არ მომხდარა და არ შეიძლებოდა მომხდარიყო მათი ხელისუფლების პირობებში და არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ სახელმწიფოში არსებობს კონკრეტული ინსტიტუტები, რომლებსაც კანონმდებლობით ევალებათ, რომ ასეთი ეჭვის გაჩენის შემთხვევაში უსწრაფესი გამჭვირვალე გამოძიება ჩაატარონ. ასევე ძალიან შემაშფოთებელია ის განცხადება, რომელიც გააკეთა ნიკა გვარამიამ მისი პირადი ცხოვრების კონტროლთან და ამ ჩანაწერებით მასზე ზეწოლასთან დაკავშირებით. განსაკუთრებით შემაშფოთებელია ის იმის გათვალისწინებით, რომ მსგავსი შინაარსის განცხადება ახლო წარსულში გააკეთა მეორე ძალიან მნიშვნელოვანმა მედია წარმომადგენელმა, ქალბატონმა ეკა მიშველაძემ, და ეს უკვე მიანიშნებს იმას, რომ ის რაზეც საუბრობდა კამპანია ეს შენგეხება და მასში ჩართული არასამთავრობო ორგანიზაციები წლების განმავლობაში, რომ ჩვენ ისევ გვისმენენ, რომ ჩვენი პირადი ცხოვრება არ არის დაცული სახელმწიფოს მხრიდან უკანონო კონტროლისაგან, აძლიერებს მხოლოდ და მხოლოდ იმ ეჭვებს, რასაც ჩვენ გამოვთქვამდით წლების განმავლობაში და ამაზე სამწუხაროდ პასუხი იყო, რომ ანა ერთი კითხვა მაქვს კიდევ, ჩვენ კიდევ გველიან სტუმრები, ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ მოკლედ გვიპასუხოთ. არსებობს თუ არა პოლიტიკური წონასწორობის პრობლემა დღეს ქვეყანაში, როგორ ფიქრობთ ინსტიტუტებს შორის? გულისხმობთ, ვთქვათ, პრეზიდენტი ამბობს, რომ
შესაძლოა კრიზისის რისკები არსებობდეს ქვეყანაში, რაღაც გავსი თქვა მან, იქ პრემიერი ამბობს, რომ შესაძლოა იმსახურებდეს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა წრე, რომ მათ მოექსნენ ისე, როგორც ექცეოდნენ ვიდეოში, თქვათ, ადამიანებს. შეიძლება რომ ეს განვიხილოთ უკვე როგორც კრიზისის წინაპირობა? კი, მე როგორც ერთ მოქალაქეს ნამდვილად მაქვს იმის შეგრძნება, რომ სამოქალაქო მშვიდობა და სტაბილურობა შეიძლება სერიოზული რისკის ქვეშ იდგეს უკვე დღეის მონაცემებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ პრეზიდენტმა ღიად გააკეთა ამ რისკებზე აქცენტირება და ღიად თქვა, რომ ჩვენ ვდგავართ სერიოზული საფრთხის წინაშე და ამ საფრთხის თავიდან აცილება თითოეული მოქალაქის, მაგრამ უპირველეს ყოვლისა საქართველოს ხელისუფლების ვალდებულება. რაც არ უნდა, არგუმენტი შეეცადოს ხელისუფლება ძალადობის გამართლებას, ძალადობას არანაირი გამართლება არ ექნება და ნუ ეგონებათ მათ, რომ მოახდენენ კიდევ ერთხელ მსხვერპლებით და უფლებადარღვეული ადამიანების თემით მანიპულირებას და ამით რაიმე ფორმით გაამართლებენ ძალადობას. ანა ნაცუნშვილი გვერთვებოდა ახალგაზრდა ასოციაციის თავმჯდომარე. ბატონო გია, რაღაცნაირად აი რასაც ახლა ქალბატონი ანაც გუყვებოდა, თითქოს უმეტესობა ახლა ამ სტუდიაში, ვინც ელისოს გარდა იყო უკვე, ვინც იყო ამ დრომდეც გასულ დღეებში სტუდიაში, ფიქრობს, რომ ხელისუფლების კვალი იკითხება კონკრეტულ ქმედებებში, ვიდეოების გამოქვეყნება, ვთქვათ, რუსთავიორის პროცესები უთვალიზე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს თეთრი ძაფით ნაკერი კვალი მრჩევლების სისუსტის პრობლემაა, ეხლა თქვენ აქედან ცდილობთ მრჩევლების მიცემას? საქმე იმაშია, რომ ეხლა შინაარსზე რო არ ვისაუბროთ, ხო, პოლიტიკაში, ანუ ეს არის პოლიტიკური პროცესი, პოლიტიკურ პროცესში რეალობას აღარა აქვს მნიშვნელობა, ხო? მთავარია, როგორი აღქმა აქვს საზოგადოებას. ანუ აღქმა დგება უპირატეს მდგომარეობაში რეალობასთან. და აქ ხელისუფლება აგებს, ბუნებრივია, იმიტომ რომ ხელისუფლების მხარდამჭერებსაც კი არ ჯერათ, რომ ეს არ არის პოლიტიკა, ხო? მაგრამ, ნუ, ის მხარდამჭერები, ისინი არ უყურებენ ამას სახელმწიფოებრივად. არიან ადამიანები, განწარებული ადამიანები, რომლებსაც სურთ ვენდეტა და ხელისუფლების როლი ზუსტად იმაშია, რომ ეს ვენდეტა არ დაუშვას ქვეყანაში, ხო? ეხლა თუ მიუქსია პირიქით, ნუ, როგორ შეიძლება ეს რაღაცა, ხო? აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ შევხედავთ აი ამ შეფუთვაში რა თქმა უნდა ხელისუფლებამ ყველა შემთხვევაში წააგო და ეხლა რეალურად შინაარსობრივად ხელისუფლება არის თუ არა, ეს უკვე აღარ არის საინტერესო, ხო? იგივე ქიბერხალვაშის უკან ხელისუფლება დგას თუ არა, გამომდინარე იქიდან რა აღქმა ჩამოყალიბდა, რეალურად დგას თუ არა ხელისუფლება, ამას აღარ აქვს მნიშვნელობა. ეხლა მე შევ ამბობ, რომ არ შეიძლება ადამიანი თავის საკუთარი თავის საწინააღმდეგო ნაბიჯებს დგავდეს, იმიტომ რომ რომც დაუშვათ ჩვენ, რომ ხვალ კიბერხალვაშმა წაიღო რუსთავიორი, თუ დაფიქრებულა ვინმე, რამე აქვს კიბერხალვაშს, ხო? ეხლა 21 საუკუნეში რა არის დღეს ტელევიზია, ნუ ციფრულზე გადავედით, რამდენადაც მე მესმის, ხო? ანუ ხელის ვიღაცას მე აქვს კედლები, კომპიუტერები, არა, საკმაოდ დიდი ხარება, თუმცა ეს არ გამორიცხავს რუსთავის გუნდს, შეძლოს სხვა ადგილდანაც მოხდება. დღეს პრობლემა არ არის პოლიტიკაში, ხო? და საინფორმაციო ტექნოლოგიები და ადამიანური რესურსი თუ იქიდან წამოვიდა, ნუ რა იქნება ეხლა? იქნება კიდევ ერთი საზოგადოებრივი ტელევიზია, რუსთავიორი და ნუ ვანო შოუს ვიღაცა უყურებდა რუსთავიორზე, ხვალ უყურებს ტაბულაზე. რა იცვლება ამით? პირიქით, უფრო მეტ არგუმენტს აძლევს თავის პოლიტიკურ მოწინააღმდეგეს და აზარალებს ქვეყანას უცხოელების თვალში და ამ შემდეგ. ანუ ეს არის წმინდა მაზოხისტური ოპერაცია. თუ ამაში ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელი მონაწილეობს, ხო, ის ან ძალიან ჩამორჩენილია და გონია, რომ ისე მეტრულ სიხშირეზეა 21 საუკუნეში ქვეყანა და სიხშირეს წაართმევს და ამით დაიღუპება ყველა, ხო? ნუ ეხლა თუ არ მონაწილეობს და თუ აქმა ასეთია, მით უარესი, ხო? ესე იგი რაღაც. რა თქმა უნდა, ანუ კიბერხალვაში დღეს არის ვის თუ ვინმე აზიანებს ხელისუფლებას. ეს არის გარკვეულწია ტროას ცხენი შემოშვებული ქართულ სინამდვილეში და ეხლა მეორე კიდე ქიბერხალვაში ეხლა რა ის კეთილსინდისიერი მყიდველია ეხლა მე და თქვენ ხო ვიცით არა? ქიბერხალვაში იყო პირველი მიშა ამ ტელევიზიაში. მიშამ როდესაც წაართვა ეს ტელევიზია კეთილსინდისიერ მფლობელებს, გაიფორმა ქიბერხალვაში ნომინალურ მფლობელზე ქიბერხალვაშზე. დღეს პროცესი მიდის მიშასა და მიშას შორის. იმის შემდეგ ფლობელი ხო არ შეცვლილა. ანუ გვარები იცვლებოდა, თორე მიშამ რომ წამოიღო ეს ტელევიზია, ქიბარი იყო პირველი. მე ოქროაშვილის გამო ქიბარიც კი ბატონო მოიშორეს,
გაუბედურე სხვა ქონებაცა კი ბატონო ეს გასაგებია მაგრამ ფიბარი თუ არის ამ ქვეყნის მოქალაქე იცით რა უნდა ექნა მასაც მივცემ ერთ რჩევას რაღაც რჩევების საგამგებლოვნებიდა რა ძანეთ ფიბარი თუ ესეთი პატრიოტია როგორც წარმოადგენს თავს ის უნდა მივიდეს პროკურატურაში მისეს აღიარებითი ჩვენება როგორ აიძულა ინტერვიუში თქვა სხვათაშორის ნაწილობრი როგორ აიძულა მიშამ როცა გაეფორმებინა მიშას ტელევიზია თავის თავზე ნომინალურად როგორ წაართვეს ჯარჯი აქიმიძეს და იმას რა ქვია დათო დვალს ეს ტელევიზია მისეს აღიარებითი ჩვენება ეს ჩვენება წაადგება ამ საქმის გამოძიებას ну ეს ხელისუფლება მისდამი კეთილგანწყობილია და სამართლებრივი საფუძველიც არის საპროცესოს გაუქმებენ და გამოვა კაიკაცი ეხლა რანაირად დავიჯერო ქიბარხალვაში რომელიც მე ვიყიდეოდა ტენდერებს იგებდა ოქროაშვილის იმით ხო იმის ყაზარმებს აშენებდა ამის შემდეგ და ძალიან თმილად იყო მიშა სააკაშვილთან თვითონ აღიარა რომ ტაბატაძე მან მოხსნა ხელისუფლების მოთხოვნით და დღეს მე უნდა თავისუფალი სიტყვის გარანტი ვიქნებიო მაგრამ მაშინო ხელისუფლება მაიძულა რომ მომეხსნა დირექტორი რა მექნაო ეხლა რომ გაიძულოს იგივეს რო არ გააკეთებს აიდან მაქვს მე ამის გარანტია ხო აქედან გამომდინარე ეხლა მისი პოზიციები ძალიან სუსტია ჩემის აზრით ხო მე დავიჯერებდი ამ დავისას ეხლა მის ადგილზე რო იჯდეს დათო დვალი დაუდგებოდი ბოლომდე გვერდში და ვიტყვი მაგრამ ქიბარ ხალვაში ჩემთვის ყალბი მოდავეა რა ის არ არის ჩემთვის ესე რომ ვთქვათ დაზარალებული მხალე რუსთავი ორთან დაკავშირებს სხვა ქონებაზე არ ვიტყვი კი ბატონო სხვაგან შეიძლება დაზარალდე მაგრამ რომელი რუსთავი ორი სარედაქციო პოლიტიკასთან ვინმე აკარებდა კაცო ვინ ეჯდა ყურზე საინფორმაციოს არ ვიცით ეხა ქიბარ ხალვაში ეჯდა და ბავშვობიდან ოცნებობდა ტელევიზიაზე ხო თვითონ ინტერვიუში ამბობს ბოლო ინტერვიუში რომ ხელისუფლება მითხრა შენ უნდა იყიდე ტელევიზიო ეხა ფული გადაიხადა თუ არა ეს კიდე საკითხავია კიდე მადლობთ აი ელენე როდესაც რუსთავი ორზეა საუბარი ბუნებრივია სულ ჩნდება ეს თემა რომ რუსთავი ორი მიკერძოებული რუსთავი ორი ასახოს პარტიულ პოზიციებს და რუსთავი ორი არის კი ბატონო კრიტიკული თუმცა ოპოზიციური მიკერძოებული ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიისკენ ეს რამეს ცვლის ამ კონტექსტში აბსოლუტურად არაფერს არ ცვლის რა თქმა უნდა მე მიმაჩნია რუსთავი ორის კრიტიკა ხელისუფლებას ზოგადად რუსთავი ორი ატარებს ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს მისი კრიტიკა ზოგადად სხვა ოპოზიციური პარტიებისთვის სასარგებლოა მაგრამ აქ ყველაზე არსებითი არის ის რომ ზოგადად ხელისუფლებას მე ქიბერ ხალვაშის პერსონაც არ მაინტერესებს აბსოლუტურად იმიტომ რომ და არც თქვა ჩემთვის არ იყოფა ადამიანები კარგებად და ცუდად ამ პროცესში ჩემთვის ყველაზე პრინციპული არის მიეცემა თუ არა ხელისუფლების საშუალება რომ იმ ბინძური და უკანონო მეთოდებით რომელთაც ისინი დღეს მოქმედებენ ჩაიგდონ ხელში კრიტიკული ტელევიზია. ყველანაირი სახელების გვარების გარეშე ეს ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, მეცხრე არხი იყო მიკერძოებული ტელევიზია ქართული ოცნების თვის, ხო? ანუ პირდაპირ ღიათ ესე ძალიანაც კარგი. ამან მოიტანა, ამან შეუწყო ხელი იმას, რომ ხდებოდა ხელისუფლების კრიტიკა, რაც იყო აუცილებელი, ეს იყო ბუნებრივია მიკერძოებული ტელევიზია, რომელიც ქმნიდა გარკვეულ სივრცეს საინფორმაციოს. მე მეცაც გეტყვით, მე რომ მქონდეს ფული, აუცილებლად ჩავდებდი იმ ფულს იმაში, რომ შემექნა კრიტიკული ტელევიზია, ვიტყოდი ძალიან გამჭვირვალედ, რომ ეს არის არ არსებობს არამიკერძოებული ტელევიზია. არ არსებობს ესეთი. პრობლემა არის მაშინ, როდესაც ეს ტელევიზია არის მიკერძოებული ხელისუფლების მხრიდან და ჩვენ დღეს თუ ამას დაუშვით რუსთავი ორთან მიმართებაში რაც არ უნდა გძულდეს ნაციონალური მოძრაობა ნაციონალური მოძრაობის სიძულვილი არის აბსოლუტურად ლეგიტიმური ადამიანებს შეიძლება ძულდეთ ნაციონალური მოძრაობა ადამიანებს შეიძლება ძულდეთ ქართული ოცნება მაგრამ ჩვენ აქ ვლაპარაკობთ რა წესებით ურთიერთობენ ეს სუბიექტები უკანონო თუ კანონიერი ერთ კითხვას მინდა რომ ყველამ გასცეს პასუხი ვინმეს წარმოუდგენია რომ ბიძინა ივანიშვილი ტელევიზიით აკვირდება სასამართლო პროცესს რუსთავი ორთან დაკავშირებით. აი ვინმეს შეიძლება ეს თქვას, რომ აი იგებს თავს ტელევიზორს და აბა რა ხდება გამაგებინეთ ერთი ის ქიბარ ხალვაშმა და აღედგინა თუ არა უფლებები. ჩვენ ხო თავს ვიტყუებთ ხო როცა ამას ლაპარაკობთ, მაგრამ არგუმენტი არის ხოლმე რომ იქ ხო ცუდი ტელევიზიაა. არ არსებობს ცუდი და კარგი, არსებობს ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი და ნებისმიერ ტელევიზიას, რომელიც მე არც მომწონს თუნდაც ნებისმიერ ტელევიზიის წინააღმდეგ ესეთი უკანონო ქმედებების დაშვება არაფრით არ შეიძლება. ლაშა ტუღუში შემოგვერთდება ლაშა საავმშვიდობისა. მადლობა რომ გადაცემაში მონაწილეობთ. ლაშა, ჩვენ ახლა მედია გარემოთი ვარცად დაახლოებით 2007 წელს 7 ნოემბრის წინ რომ ვიყავით იქ თუ უკეთესი პირობებია რომ მსგავსი რამ არ მოხდეს დღეს.
Ну, მე იმედი მაქვს, რომ რაღაცა ვისწავლეთ, იმიტომ რომ გავიდა დაახლოებით 8 წელიწადი, თუ რამდენი 9 წელიწადი იქნება მალე და ხწესი და რეგით უნდა წინ ვიყოთ. თუმცა თუმცა რაღაცა მაჩვი, რაღაცა კრიტერიუმებით ისე ვიქავართ. მაგალითად, არც მაშინ იყო მედია სატელევიზიო ძირითად ნაწილში არ იყო უკაცრავად ბიზნესი და არც ახლა არ არის ძირითად ნაწილში ბიზნესი, ყავთ პატრონები და ისინი იხდიან მათი ბიუჯეტის ნაწილებს და სწორედ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ როდესაც ტელევიზია არის ბიზნესი, მაშინ ისინი ხალხის დაკვეთას ასრულებენ, ბიზნესი გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა არის სიმპათიები, მაგრამ ასე თქვა პარტიების დაკო იმაზე დუდუღზე არ უკრავენ ისინი, ან ვიღაც აფილირებული ხალხის აი საფრთხეები თქვა რა თიმეთ შეექნა უფრო ამ ტიპის საფრთხეები გულისხმე დღეს. Ну, да, конкретно, ха, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ასე თქვა, ორსულიან მათს არ ჩაგვისვამს ვიღაცა და მსგავს სიტუაციაში, საბავშვო მათი რო ერქო, გახსოვთ ხო ჭადრაკში, ბავშვი რო სწავლობს ჭადრაკს, პირველი ამას სწავლობს, როგორ ჩასვას, ეგეთი რამე არ მოხდება, რომ ეს გადაწყვეტილება სასამართლოს, მე ისინი ხალხი იქ მივა და პროტესტ გამოხატავს და მე შევარდება ვიღაცა და ატყდება და მთელი სოფლი აჩვენებს, რომ აი ქართველები გიჟები არიან, ხედავთ, გინდა აერჩიო, გინდა არაერჩიო, მაინც ერთი და იგივე საკეთებენ და აჩვენებენ იმ კადრებს, ამ კადრებს და იქნება ესეთი სრულყოფილი დეჟავი, ვერაფერი ვერ შევცვალეთ ამდენი ხნის განმავლობაში, ჩვენი საშველი არ არის. Ну დაახლოებით ესე იქნება, ხო? ეს და ძალიან ბევრს გაუხარდება სხვათა შორის. იმდენად ბევრი პრობლემაა მსოფლიოში, რომ ახლა საქართველო კიდე ხელში ყავს და იქ ხან ვიზებს ვითხოვთ, ხან იმას და მოგვიცილებენ თავიდან და დაისვენებენ. ამიტომ ახლა ცოტა ხუმრობ მე მართალი გითხრათ, მაგრამ მე მაქვს განცდა, რომ ჩვენ საკმაოდ სერიოზული საფრთხეების წინაშე ვართ. ეს საფრთხეები დაკავშირებულია, რა თქმა უნდა, მედიებთანაც და ასევე დაკავშირებულია ზოგადად პოლიტიკურ ცხოვრებასთანაც. ეს ძალიან რეალურია. ახლა რა კადრებსაც უყურებთ, დაიწყო პროცესი, მე გეას უსმენდი ხუხაშვილს, ძალიან სწორი თქვა, რომ ის კრიტიკული ზღვარი არ არის გადასული, მეც ფიქრობ, რომ ეს ზღვარი არ არის და ამიტომ მაქვს იმედი, რომ მოხერხდება ასე თქვათ ეხლა განმუხტავ ვითარების და რაღაცნაირად უფრო საშუალო და გრძელვადიან სიტუაციო ვითარებისთვის ჩვენ შევძლებთ გარკვეულ კონსენსუსის მიღწევა ძალიან მნიშვნელოვან პრინციპებზე. ეხლა თითქოს ყველაფერი გარკვეული იყო და შეთანხმება არსებობდა მთლიანად საზოგადოებაში, სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება, ესე ძალიან დიდი ღირებულებები, მაგრამ როდესაც იძაბება ვითარება წინადროსაც და ეხლაც, როდესაც ძალაუფლების საკითხი დგება, ხედავთ, რომ იერიშები სხვადასხვა ფორმით, იქ შეიძლება ძალიან აშკარა ფორმით იყო, ეხლა აი ესეთი რაღაცნაირი ფორმებია მოძებნილი. არის ეს ფორმები მოძებნილი? ისეთ რა არის, ეხლა ჩვენ მე არ მაქვს კადრები ნანახი, რომ ვიღაცას კაბინეტში იბარებს და ეუბნება და დავალებას აძლევს, მაგრამ ეხლა ჩვენ გვაქვს ხადია საფუძველი გარკვეული დასკვნები გამოვიტანოთ, იმიტომ რომ რაღაცები გადაება ერთმანეთს და პრობლემები არის. აი მაგალითად ის რომ თოქშოვები გაქრა ეკრანიდან, ახლა შეიძლება დაემთხვა, შეიძლება არ დაემთხვა. ნუ ძალიან ცუდად ახასიათებს ახლა თავისთავად, იცით რა, რამდენი წელია ნინო თქვენ ხართ მედიაში? ახლა მეც ვარ დავიბადე რა, ამის გავიზარდე ხო ამ ყველა ამ სიტუაციაში. ახლა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ეს როგორ ხდება, როგორ საიდან ირეკება, როგორ ან არ ირეკება, ან რაღაც რა ბერკეტები არსებობს, როგორ არსებობს. ხა ნუ რა ვიცი, ხა არ მინდა ეცით გავამწვავო რა მე სიტუაცია ამ მომენტში. იმედი მაქვს, რომ აი ეს რა განცხადებას დღეს გაკეთდა, მართალია ბევრს არ მოეწონა პრეზიდენტის ინიციატივა, მაგრამ მაინც იმედი მაქვს, რომ იქნებ ჩვენ მოახერხოთ და აი ამ ასე ვთქვათ რთული სიტუაციიდან გამოვწვეთ. ამიტომ ვამბობ, რომ გვაქვს ეს პრობლემები და ხედავ, რომ ამას ეს გარკვეულ ასე ვთქვათ ზღვარს უახლოვდება ძალიან სახიფათოს. ეს პრობლემები არის სხვადასხვა ტიპის, მათ შორის მოგახსენეთ, რომ არჩევნები მოდის და სადისკუსიო ფორმატები გამქრალია საერთოდ და ნუ რაზე ვაპარაკობთ ხო? ეს პრობლემაა, იმიტომ რომ ნუ არ შეიძლება
დიდ ტელევიზიებს არ ქონდეთ ეგეთი სადისკუსიო ფორმატები და არ იყოს თოქშოუები და არ მსჯელობდნენ და დებატებში არ იყვნენ უკვე. იმიტომ რომ მარტო სამი თვე არ არის და მარტო 40 დღე არჩევნები, ჩვენ ჭირდება უკვე ანალიზი, გააზრება, რა მოხდა ეს სამი წელი, როგორ გავიდა წინა პერიოდებში, რა ხდება, გვინდა კონსტრუქციული დისკუსიები, რას ვაპირებთ, ხვა ზეგ და ასე, მარტო ის კი არა წარსულში რა იყო. ეს საშუალება რომ ისპობა ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო მეტად ზაბავს ვითარებას. ამიტომ მე მგონია, რომ ჩვენი გამოსავალი არის ორ რამეზე უნდა გაკეთდეს აქცენტი. ერთი, აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში როგორმე უნდა განვხტოთ ვითარება, იმიტომ რომ ყველას გვინდა მშვიდობა, განვითარება, დემოკრატია, რაღაც ადამიანური არსებობა გვინდა, ბოლოს და ბოლოს ამდენი ხანი გავიდა და ტრიალეთ ერთ წელს. ერთი და მეორე, უნდა დავფიქრდე და მოძებნოთ კონკრეტული ფორმულები და გონივრული რას შვებით, აი როგორი ნაბიჯები უნდა გადავდგათ, რომ მომავალშიც და საერთოდ ასეთი ვითარებაში აღარ აღმოჩნდეთ, რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ, იცით? ახალი რაღაცეები გჭირდება, როგორც ჩანს, გააზრება ვითარების და მედიებთან, სიტყვის თავად პოლიტიკურ პროცესთან, არჩევნებთან. ახლა მე ძალიან ნერვიულობ, რა იქნება ერთი წლის მერე, ხომ, არჩევნებზე. ახლა ჩვენ თუ ასე გავაგრძელეთ, ესეთი დაძაბულობები წავედით, იქ რა ვიცი მე რა იქნება. ძალიან რთული რაღაცები გველოდება წინ და თუ გავითვალისწინებთ, ნინო, იმ არა მარტო შიდა კონტექსტს, არამედ გარე კონტექსტს, ძალიან სახიფათო გარემოში ვარცებობთ. ყველგან ისურიან, დაფრინავენ რაღაცეები თავ ჩვენ ზემოთ და ცოტა გონება უნდა დავატანოთ, იმიტომ ჩვენ დახურულ სივრცეში არ ვარცებობთ. უამრავი გამოწვევა გარე და ბევრი ისარგებლებს ამ ჩვენი დაპირისპირებით. ვაშატოღოში გვერდებოდა სალომე სამადაშვილთან, გადავდივარ საქართველოს ყოფილ ელჩთან ევროკავშირში. ქაუტონ სალომე, სწორედ გარე ფაქტორებზე მინდა კითხოთ, რამდენად არის ინფორმირებული საერთაშორისო თანამეგობრობა აი ამ პროცესების შესახებ და თუ აღიქვამს ესეთი მძიმე ფორმებით, რომელსაც ვთქვათ ექსპერტთა ნაწილი ვარაუდობს, რომ შესაძლოა ეს გახდეს ვთქვათ რუსთავი ორის თემა, კადრების თემა, ევროკავშირთან მიახლოების პროცესის შემაფერხებელი. მოგესალმებით, ნინო, მივესალმებით თქვენს სტუმრებს სტუდიაში და ასევე მაყურებელს, მადლობთ მოწვევისთვის. მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს 2012 წელს მიეცა საკმაოდ უნიკალური შანსი, რომ შეექმნა რეგიონში დემოკრატიის განვითარების წარმატების პრეცედენტი. და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ დღეს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, მათ შორის ევროკავშირი, ძალიან დიდი შეშფოთებით ადევნებს თვალყურს იმას, რაც ქვეყანაში ხდება, არა მარტო იმას, რაც დღეს ხდება ქვეყანაში, არამედ ის, რაც დაიწყო არჩევნების მეორე დღეს. ევროკავშირი ძალიან, ასე ვთქვათ, იმედით უყურებდა იმას, რომ რეგიონში შეიქმნებოდა პრეცედენტი დემოკრატიული არჩევნების გზით ხელისუფლების შეცვლის შემდგომ, ერთის მხრივ დემოკრატიული პროცესების განვითარების ნორმალურის და მეორე მხრივ ევროკავშირთან დაახლოების. ჯერ კიდევ 2012 წელს და შემდეგ 13 წელს, როდესაც დაიწყო ასე ვთქვათ დევნა პოლიტიკური ოპონენტების და შევიწროვება, უკვე შეკითხვები მაშინვე გაჩნდა და მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ბრიუსელში სერიოზულად განიხილებოდა მოეწერათ თუ არა ხელი ჩვენთან ასოცირების ხელშეკრულებას. თუმცა მაშინ გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ საქართველოსთვის, მისი დემოკრატიისთვის შესაძლოა უფრო მნიშვნელოვანი იყო, რომ ასოცირების ხელშეკრულება გაფორმებულიყო, ვიდრე ის, რომ დაუშვათ ევროკავშირს დაემუხრუჭებინა ჩვენ ქვეყანასთან ურთიერთობები პოლიტიკური დევნის მოტივებით, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ უკრაინის მაგალითი, ჩვენ გვახსოვს, როდესაც ასოცირების ხელშეკრულება 2 წლით გაიყინა უკრაინასთან სწორედ პოლიტიკური დევნის გამო. დღეს იმის მაგივრად, რომ ასე ვთქვათ, აი ეს ნდობის კრედიტი, რომელიც გასცა საქართველოს ახალ ხელისუფლებაზე ევროკავშირმა, ადეკვატურად გამოეყენებინა დღევანდელ ხელისუფლებას და დაემტკიცებინა, რომ ის, ასე ვთქვათ, მართლაც მოწადინებულია იმით, რომ ეს ქვეყანა დაუახლოვდეს ევროკავშირს და მოხდეს მისი ინტეგრირება ევროატლანტიკურ სივრცეში. ჩვენ ამის მაგივრად ვხედავთ, რომ ყოველ დღე ჩნდება სულ უფრო და უფრო მეტი შეკითხვები ამ ქვეყნის ზოგადად საგარეო პოლიტიკური ორიენტაციის თაობაზე. ჩვენ შეიძლება დღეს ჯერ არ გვესმის ძალიან ხმამაღალი განცხადებები, თუმცა ეს განცხადებები წკეთდება, მაგალითად ეუთოს თავისუფლების მედიის სფეროში ეუთოს წარმომადგენელმა ძალიან ძაფრი განცხადება გააკეთა რუსთავი ორის თემაზე.
და მე ძალიან შიში თუ ყურებ იმას, რომ დღევანდელი ხელისუფლების ტაქტიკა რეალურად არის, რომ ასე ვთქვათ, შეეცადოს რუსთავი ორის დახურვით, იმიტომ რომ მე ამას ესე ვხედავ, რომ თუ რუსთავი ორ შეეცვლება, მე პატრონე ეს ტელევიზია შეწყვეტს არსებობას, როგორც ის დღეს არსებობს. ერთის მხრივ, თუ რუსთავი ორი აღარ, ასე ვთქვათ, იარსებებს, ეს შეუქმნის ხელისუფლებას უფრო კომფორტულ გარემოს შემდგომი არჩევნებისთვის და თუ ეს გაუვა და ამის გამო, ასე ვთქვათ, მათ არავინ არ დასჯის, დასჯას ძალიან მკვეთრი სიტყვა, მაგრამ თუ არავინ არ, ასე ვთქვათ, რეაგირებას მკვეთრს არ გააკეთებს დასავლეთში, როგორც მინიმუმ ისინი მოიშორებენ თავიდან ძალიან დიდ სატკივარს, სავ სატკივარს, როგორც არის კრიტიკული და თან ამავე დროს ძალიან პოპულარული ტელევიზია. და თუ კი ამას მოყვება მკვეთრი რეაქცია დასავლეთის მხრიდან, მაშინ ისინი სიხარულით გაიშვერენ ხელს დასავლეთისკენ და იტყვიან, რომ ჩვენ რა შუაში ვართ, ხო ხედავთ, რომ დასავლეთში, ასე ვთქვათ, არავის არ სურს ჩვენთან დაახლოება. იმიტომ რომ იმ მითის, რომ ამ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია არის პროდასალური, მე უკვე დიდი ხანია აღარ მჯერა. აი ხა თქვენს ეთერშიც რომ მოვდიოდი, ვუსმენდი მათ ერთ-ერთ რუპორს, ბატონ ნუკრი ქანთარიას, რომელიც რადიო ობიექტივის ეთერში ფაქტიურად მათ ძალიან მწვავე შეკითხვებს, თუ რატომ არის ჯებიან წინა ხელისუფლების მეტი წარმომადგენელი და სხვადასხვა, აბრალებდა დასავლეთის კონიუნქტურას. ანუ ფაქტიურად ქართული ოცნების ერთ-ერთი წამყვანი წარმომადგენელი ეუბნება მოსახლეობას იგივეს, რასაც მას ეუბნება რადიო ობიექტივი და სხვა პრორუსული. ესე იგი, ეს თქვენთვის უფრო ფართო კონტექსტია, ვიდრე ერთი ტელევიზიის თემა და მიდის დასავლურობასა და ჩრდილოეთ ევროპის არჩევნამდე. რა თქმა უნდა, რომ ეს არის უფრო ფართო კონტექსტი და ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ დღეს უნდა მოხდეს ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია იქნება, ეს პოლიტიკური პარტია იქნება, მასმედია თუ ჩვეულებრივი მოქალაქეები. მე ვფიქრობ, რომ დღეს ქვეყანაში რეალურად განგაშის ზარი უნდა შემოიკრას, რომ ქვეყანა არ მიდის იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც მას დაპირდა, მოსახლეობას დაპირდა ქართული ოცნება, როდესაც ისინი 2012 წელს საკუთარ თავს ალტერნატივად თავაზობდნენ ქართულ მოსახლეობას. სალომე სამადაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში, მადლობა მას და სტუდიაში დაუბრუნდეთ. ბატონო გია, ახლა ბევრი ვერსია მოვისმინეთ, ხო, სხვადასხვა მიმართულებით. ეს იქიდან ჩართვა ჯობ და დავიღალეთ. დაიღალეთ უკაც რაღაც, მაგრამ ფინალში ვართ უკვე, შეჯამებას გთხოვთ ამ ჩვენ დღევანდელი ეთერის. მინდა ასე დავსვათ ან კითხვა. ხეთ ურცმელიძე მის უკან დგას ვიღაც, კადრები მის უკან დგას ვიღაც, რუსთავი ორი მის უკან დგას ვიღაც, ახლა რუსული თემები სპეციალურად ამ თემის უკან დგას ვიღაც. ეს ვიღაც არის ივანიშვილი, მის გარეშე ხდება, თუ კი ეს ასეა რამე ქვეყანაში. Ну, ახლა ესეთი კითხვა ძალიან უცნაური კითხვაა რა. გარკვეული განცდა ესეთი რომ არსებობს გასაგები, ახლა მე კარგად ვიცნობ ახლა ივანიშვილს და ვიცი რომ აი ეს გამორიცხულია რომ აი ეს ანუ ხელოვნურ მართვაზე ქონდეს ეს ყველა. მას რომ ამის სურვილი ქონოდა, ის იქნებოდა დღესაც ხელისუფლებაში, ხო? ერთი დავადასტურებ, რომ დღესაც პოლიტიკური პროცესი მიდის ივანიშვილის ნიშნით, ამას ვადასტურებ. ხელისუფლება ცდილობს, რომ პასუხისგებლობა გადაიტანოს ივანიშვილზე ყველა გააცხადებასთან დაკავშირებით და ამაში გრძნობენ თავის კომფორტს, იმიტომ რომ ძალიან კარგია გერქვას მინისტრი, ესე რომ ვთქვათ, გასტუკი გეკეთოს ჯიპი დადიოდე და ყველაფერი ბრალდებოდეს ივანიშვილს, ხო? დამეთანხმებით, რომ ღარიბაშვილიდან დაწყებული ნებისმიერ მინისტრისთვის ეს არის ძალიან კომფორტული მდგომარეობა. როდესაც სახლობანას თამაშობს სახელმწიფოში და პასუხისგებელი ყველაფერზე არის ივანიშვილი, ხო? მე არ გამოურიცხავ, რომ ხელისუფლება მუდმივად ურეკავს და ხელისუფლების ასადოის წარმომადგენელი ბატონო ბიძინა შეიძლება ეს შეიძლება, ანუ ინიციატორი მარტ გააცხადების მიღებაში მონაწილეობის ივანიშვილი არ ამგონია, როდესმე ყოფილიყო. უფრო ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლები არიან ამის ინიციატორები ხშირ შემთხვევაში, ერთ-ერთი მიზნით, რომ პასუხისგებლობის აღების უნარი თვითონ რო არ აქვთ, აქვთ მუდმივი მოთხოვნილება, რომ მასზე გადაანაწილონ პასუხისგებლობა ამ თვით გადაწყვეტილებაზე. მე ვიცი კურიოზული შემთხვევები. როდესაც არ დავასახელებ გვარს, მაგალითად ურეკავდა ბიძინა ივანიშვილს, როდესაც ის თანამდებობა ეკითხებოდა, რომ შვებულებაში მინდა ბატონო ბიძინა გასულიყო, შეიძლება გავიდე?
ეხა უფრო კურიოზულს აღარ ვეთქვი, ამაზე უარეს, ეგეთებიც იყო. არჩევანი, თუმცა ყავა. ეს არის ბიზნაიანიშვილის არჩევანი, ეს არის ხელისუფლების შეგნებული არჩევანი, აისხლიტოს პასუხისგებლობა და კომფორტს გწნობს, რომ ყველაფერი ბრალდება ბიზნაიანიშვილს. ელენე, ყველაზე ესეთი პოზიტიური ფინალი ამ პროცესის თქვენთვის იქნება რა? Да, реалობის ფარგლებში პოზიტიური ხელოცნებას არ გთხოვთ. ხო, პირველ რიგში გამოყვით გამოხმაურები ივანიშვილის როლს, ხო, ბუნებრივია, ხო, მე ვიტყოდი კომიკური კი არა, ძალიან ტრაგიკული შემთხვევაა, როდესაც ძალაუფლება ივანიშვილის არის ისე იმდენად ძლიერი და მძიმე რო ადამიანებს შეგულებაში გასვლასაც თხოვენ. მე ეს დეტალები არ ვიცი, თუმცა პროცესი რა თქმა უნდა. კურიოზი მოყვა. მე მგონი ძალიან სიმპტომატურია, იმიტომ რომ ეს მეტყველებს სწორედ ძალიან იმ არაჯანსაღ სისტემაზე, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ბუნებრივია ბიზნეს არ გაცხადებული სტრატეგიული ამოცანა რამდენიმე, მათ შორის ერთი არის ნაციონალური მოძრაობის განადგურება, ეს მას დეკლარირებული აქვს და მთელი სახელმწიფო მანქანა არის ამაზე მიმართული, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ როცა უსმენთ ამ ქართული ეროვნების წარმომადგენლებს, ისინი ელაპარაკებიან არა მხოლოდ ხალხს, ან არა ხალხს, არამედ ელაპარაკებიან ბიზნა ივანიშვილს, რა მოეწონება, ამ მოეწონება თუ არა ბიზნა ივანიშვილს. ამიტომ ეს რა თქმა უნდა თავისთავად ძალიან მახინჯი სისტემა. მთავარი გამოსავალი ამ სიტუაციიდან იქნება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხელისუფლებამ ამ საზოგადოებრივ რეალიზმის ფარგლებში. მე ბუნებრივია ვისურვებდი, რომ ამოფხიზლდეს თქვა ქართული ოცნება, დააფასოს დემოკრატიული პროცედურები, შევიდეს თუნდა ძალიან მწვავე, მაგრამ ჯანსაღ და კანონიერ ოპონირებაში, ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა იქნება სხვა პოლიტიკური პარტიები და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, მე ოცნებ ამ თვალსაზრისით არა ვარ. მაგრამ კონკრეტული რეალისტური გამოსავალი იქნებოდა, რომ დღეს ჩვენ ამ საზოგადოებრივი რეაქციის შედეგად ხელისუფლებამ ეს აუცილებელი სასუნთქი, ასე ვთქვათ, სივრცე, რაც არის რუსთავი ორი, შეეშვას და მიხვდეს, რომ მას თვითონვე დაუჯდება ძალიან დიდი პოლიტიკური ფასი, აღარ საუბრობ ქვეყნის ფაზზე, რასაც სამაში გადაიხდის, თუ ის გააგრძელებს ამ მედიის ხელში ჩაგდება. ეს შეიძლება რეალურად მოხდეს, ბატონო გია, დათმობს ხელისუფლება თუ კი დგას მართლაც ამის უკან, შეიძლება მოხდეს. მე ამინდა ვარაუდობ, ჩემთვის აქ არის ფიგურა, არის ხალვაში, ხალვას ეხა რა ამოძრავებს, ხო? ის რომ რუსთავი ორი მას არ ამოძრავებს და რუსთავი ორი მას არ ჭირდება, ეს ფაქტია. ანუ ის რუსთავი ორისთვის იბრძვის გარკვეული მიზნებით და გარკვეული ამოცანები აქვს თავისი. ხა რა არის ეს ამოცანა, რომ ვიღაცას ასიამოვნოს და ამით თავის სხვა პრობლემები გადაწყვიტოს? ხა მე მის თავში არ ვზივარ, მაგრამ ფაქტია, რომ რუსთავი ორი არ არის მისი ინტერესი და ამის უკან ვიღაცის პოლიტიკური ინტერესი დგას, თუ მისი რაღაც მერკანტილური, რომ ეს რუსთავი ორი მე რაღაცა სხვა ვალუტაში გადაახურდაოს, ხო? ეხლა მე ამაზე მსჯელობას ვერ დავიწყებ, ჯობია თვითონ ქიბარმა აღიაროს რეალურად რასთან გაქვს საქმე. ეს იქნება ყველაზე კარგი ჩემისაც. დიდი მადლობა ჩვენი სტუდიის სტუმრებს, ელენე ხოშტარიას, გია ხუხაშვილს საინტერესო საუბრისთვის. გემშვიდობებით ყველამდე, ხვალ დაგიბრუნდებით ერთად. მე და ვახო სანაია 8-ზე ზუსტად მანამდე კი ყველა ჟურნალისტს ვინც მიიჩნევს, რომ ზეწოლის ქვეშაა მომენტისთვის, ბუნებრივია ვუსურვებ წარმატებას.